The head coach of the national team of Canada, Kingsley Jones. This is the team lineup for Georgia. მოგესალმებით, პატიცემულო ტელემაყურებლებო, დიდი ხნის პაუზის შემდეგ დიდი რაგბი დაბრუნდა. საქართველოსში დინამო არენაზე ყველაფერი მზად არის იმისათვის, რომ საქართველოს ეროვნული ნაკრები დაუპირისპირდეს კანადის ეროვნულ გუნდს და ღირსეული წინააღმდეგობა გაუწიოს. ეს გახლავთ ოფიციალური გახსნა ნოემბრის ტესტების ორივე ნაკრებისთვის. ეს გახლავთ პირველი ოფიციალური შეხვედრა. მიუხედავად იმისა, რომ კანადამ წინა შაბათს ითამაშა უკვე გამართა შეხვედრა მაორი ოლბლექსთან, ის არ იყო ოფიციალური და დღევანდელი შეხვედრა იქნება პირველი ასევე კანადისტვისაც. დღევანდელ შეხვედრას თქვენთვის გაუძღვებით მე, სანდრო ინაშვილი და ბატონი ნიაზ მამრიკიშვილი. მოგესალმებით ბატონი ნიაზ. საღამოშვიდობისა ქალბატონებო და ბატონებო, რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა. პირველ რიგში მოდით იმაზე გავაკეთოთ კონცენტრაცია, რომ უკვე ჩვენი ნაკრები არის თქვენს ეკრანებზე, აქედან გამომდინარე ჩვენი ნაკრების შემადგენლობას მოგახსენებთ. პირველი მიშან არიაშვილი, ჯაბა ბრეგვაძე ორი ნომერი, ლევან ჩილაჩავა სამი ნომერი, კოტე მიქაუტაძე მეოთხე ნომრად, მეხუთე გიორგი ნემსაძე, მეექვსე ლაშა ლომიძე, ვიტო კოლელიშვილი იქნება შვიდ ნომრად, რვა ნომერი იქნება ბექა ბიწაძე. რაც შეეხება უკანა ხაზს, მეთერთმეტე ნახევარდაცვას, 9 ნომერი ვასილ ლობჟანიძე, 10 ლაშა ხმალაძე, 11 ნომრად მირიან მოდებაძე, დიახ მირიან მოდებაძე, მერაბ შარიკაძე გუნდის კაპიტანი, რომელიც 54-ეს ჩატარებს უკვე ეროვნული გუნდის შემადგენლობაში, 13 ნომრად დათო კაჭარავა, რომელსაც 102 უკვე ჩატარებული აქვს და 113 სათამაშოდ გამოვა. რამოდენიმე წუთში გიორგი კოშაძე იქნება 14 ნომერი, ხოლო 15 ნომერი სოსო მათიაშვილი გუნდის თავარი მწვრთნელის თაობაზე, ჯეგაბილტო ჰეიგი რო ხლავთ თქვენს გადასარევათი ჩვენ ეხლა კი კანადელები. რაც შეეხება კანადის ეროვნულ ნაკრებს, დავიწყოთ შერკინებით. პირველი ხაზი ჯასტის სიერს დურუ, ორი რეი ბარკვილი და სამი ჯეკ ილნიცკი. რაც შეეხება მეორე ხაზს, ჯოშ ლარსენი და ევან ოლმსტედი დგანან. მესამე ხაზში კი რუკას რამბოლი, მეთ ჰიტონი და ტაილერ არდრონი. ღერძი ფილ მეკი, 9 ნომერი გუნდის კაპიტანი და 10 პატრიკ პარფრი. უკანა ხაზში 15 ენდრიუ ქო, 14 ბროკ სტოლერი და 11 ტეილორ პერისი. რაც შეეხება ცენტრებს, კირან ჰირნი და DTH Wander Merwe 13-ზე, შესაბამისად 12-ზე კირან ჰირნი. რაც შეეხება გუნდის მთავარ მწვრთნელს, კინგსლი ჯონსი, ყოფილი უელსის ნაკრების წევრი და ძალიან კარგი მორაგბე. ეს კი გამოჩნდნენ უკვე მორაგბეები დერეფანში, კანადის შემადგენლობას ხედავთ თქვენს ეკრანებზე. დეტმაისურებში უნდა ვივარაუდოთ, რომ ჩვენები ტრადიციულ ღვინის ფერმაისურებში იქნებიან გამოწყობილნი. რაც შეეხება კანადელებს, კანადელების სტუმრობა დინამო არენაზე სულაც არ გახლავთ. უცხო ისინი ადრეთაც ბრძანდებოდნენ აქ. ჩვენ შორის და მათ შორის მატჩების რაოდენობა 6-ჯერ გვაქვს შენახვედრი და ამის თაობაზეც გადასარევათიცით, სამი ჩვენ გვაქვს მოგებული და სამი კანადელებს. რაც შეეხება იმას, თუ როდის დაიწყო კანადაში სარაგბო ისტორია, ეს შორეულ 19 საუკუნეს უკავშირდება, როდესაც კანადელებს, ნუ ბუნებრივია, ახლა იქ ინგლისელებმა და ფრანგებმა რო დანერგეს ეს თამაში კანადაში, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. შორეულ 1900-იან წლების ბოლოს იყო ეს, როდესაც დაინერგა. 1920-იან წლებში უფრო გააქტიურდა, თუმცა მაშინ კანადელებს ერთი განსხვავებული თემა კი ჰქონდათ. კანადურად თამაშობდნენ რაგბის, ანუ ჯერ კიდე არ იყო სრულყოფილი სარაგბო წესები და აქედან გამომდინარე ისინი საკმაოდ ხშირად ამერიკულ ფეხბურთთან მიახლოებულ საქმეს იყვნენ წესები საერთოდ ესე ჰქონდათ ჩამოყალიბებული და აქედან გამომდინარე უკვე სრულყოფილად ამ სარაგბო იმაში მსოფლიო ფეხბურთში ჩაებნენ უკვე მეორე მსოფლიო ომის მერე. ეს პატარა ექსკურსი კანადელების შესახებ და ეკრანებზე ხედავთ უკვე, ნუ როგორც ვივარაუდეთ გუნდის პერფორმებში არიან ჩვენები გამოსულები და კიდე ერთ რამეს დავამატებ კანადურ რაგბის თაობაზე. ოქროს ხანა კანადურ რაგბს ჰქონდა 80-იანი წლების, წინა საუკუნის 80-90-იან წლებში, როდესაც კანადელები ნამდვილად პირველი იარუსის გუნდებს მიეკუთვნებოდნენ მსოფლიოსაც, რომელსაც დამარცხებული ყავს უელსი, შოტლანდია და ასე შემდეგ. საფრანგეთის დამარცხებული ყავს, ერთხელ ქვეჯგუფიდანაც არის გასული პირველი მსოფლიო თასის გათამაშების დროს კანადა. ესე რომ ტრადიციებზე, სარაგბო ტრადიციებზე კანადელების მეორედ ალბათ აღარ მოგუწევს ლაპარაკი. ყველაფერი მზად
არის იმისთვის რომ გამოვიდნენ უკვე მორაგბეები მოედანზე გამოჩნდა ჩვენი ბიჭების სახეები თუ როგორი საბრძოლო განწყობა იკითხება მათ სახეზე მერაბ შარიხაძე ძალიან ახალგაზრდა კაპიტანი რომელიც არის ლიდერი ნამდვილი გუნდის და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ნაკრებისთვის დღევანდელი შეხვედრა იქნება წარმატებული დარწმუნებული ვარ რომ მაღალი ხარისხის რაგბის შემოგთავაზებენ ითამაშებენ გახსნილად და რაც მთავარია რა თქმა უნდა პირველ რიგში შედეგზე ორიენტირებულა ნახოთ ყველაფერი წესრიგშია შერკინება ყავს ოპტიმალური ძალიან ძლიერი შერკინები თუ არ გადახალისებულია უკანა ხაზი, რაზეც იყო თამაშამდე ბევრი საუბარი. სოსო მათიაშვილი თამაშობს 15 ნომრად, მან შეცვალა მერაბ კვირიკაშვილი. მე თავიდანვე მოგახსენებთ, რომ მერაბ კვირიკაშვილს ტრავმა არ აქვს, უბრალოდ ეს არის მწვრთნელის გადაწყვეტილება და მოდით მივესალმოთ, აი გამოვიდნენ მორაგბეები მოედანზე და ოვაციებით ხვდება მას მაყურებელი. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ალბათ ისიც რომ მირიან მოდებაძე რომელიც თავისი პროფილით გახვალ 15 ნომერი ერთმნიშვნელოვნად მე სპეციალურად გადავამოწმე თამაშამდე ქუთაში ხوارო თამაში ამფის ფთაზე არა არასოდეს არ უთამაშია ერთადერთი ვარჯიზი არის სპეციალურად გაწვნილი ახლა ფთაზე სათამაშო და ეს ძალიან საინტერესოა სულ მინიმუმ ძალიან საინტერესო იქნება არანაკლებ საინტერესოა გიორგი კოშაძეის ფთაზე თამაში გიორგი რუსთავის შემადგენლობაში ასევე შიგა 3-4-ს თამაშობდა ნუ ეს უკვე წნელის მოსაზრებებია და მე მგონი ეს მოსაზრებები ეყნობა იმას რომ ჩვენი უკანა ხაზი ძალიან აქტიური უნდა იყოს და ძალიან ორიენტირებული უნდა იყოს იმაზე რომ უკანა ხაზი აქტიურ ხელით თამაშისკენ იქნება მოწოდებული ყოველ შემთხვევაში ამისი ძალიან სერიოზული იმედი გვაქვს ეხლა კი მოვისმინოთ ეროვნული ჰიმნები და შემდეგ უკვე განვაგრძოთ საუბარი საქართველოს ეროვნული ჰიმნი. Ladies and gentlemen, the national anthem of Georgia. ვიმღეროთ ერთად. არის მატჩის დასაწყებად. მე მოგახსენებთ უკვე მსაჯების შემადგენლობასაც ბენ ვაითჰაუსი გაუძღვება დღევანდელ შეხვედრას, სწორედ ის გახლავთ მთავარი მსაჯი. ალექს რუისი მას დაეხმარება საფრანგეთიდან კიდეზე და კრეგ ევანსი ასევე მისი თანამემამულე.
რაც შეეხებათ მეოთხე და მეხუთე მსაჯებს, ისინი ქართველები გახლავთ, ნიკა ამაშუკელი და ლაშა ლაშხია. ლაშა ასე ყველაფერი მზად არის, აი სოსო მათიაშვილი თქვენს ეკრანებზე. ერთ-ერთი დებიუტანტი, მიუხედავად იმისა, რომ ას სამი შეხვედრა გამართული აქვს ეროვნულ ნაკრებში, ეს არის ყველაზე საპასუხისგებლო მატჩი ნამდვილად მის კარიერაში, იმიტომ რომ ეს არის პირველი თამაში ძირითად შემადგენლობაში 15 ნომრის პოზიციაზე და ასევე თანაბრად შეგვიძლია ვისაუბროთ მირიან მოდებაძეზე და გიორგი კოშაძეზე. ბატონი გივი მრელაშვილი იყო, მას 80 წელი შეუსრულდა, ეს პირველი თაობა გახლავთ საქართველოს რაგბის პიონერთა პიონერი. ესე რომ ბატონ გივი ძალიან დიდი ამაგია ქართულ რაგბიში, დადებული ამაზე ცოტა მოგვიანებით უკვე იწყება თამაში, მაგრამ ამის არ აღნიშნა, არაფრით არ შეიძლება და პირველი თამაში სწორედ მან შეიყვანა ბურთი. სიმბოლურად რა თქმა უნდა ეს მისი დაფასება არის. ბუნებრივია. დიდი იშვიათია ასეთი მორაგბეები და ასეთი ადამიანები. ამ ადამიანის გვაწვლი ნამდვილად ძალიან დიდი არის ქართული რაგბის განვითარებაში. ახლა კი დავიწყოთ თამაში, გამომდინარე იქიდან, რომ ბურთი სოსო მათიაშვილმა შეიყვანა პირველი თამაში. ეს ყველაფერი ხდება კანადელთა 22-მეტრიან ხაზთან, მაგრამ კანადელებმა ბურთი ხელ იგდეს. ფილმეკი გამოიტანა ბურთი 22 და ხელდახელ მოაქვთ კანადელებს. ამაზე ვისაუბრებთ ბევრს. მათ ძალიან უყვართ ხელით თამაში, ცდილობენ, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოარიდონ რაკებს ბურთი. აი ეს არის ამის დასტური, ესევე დაიწყეს თამაში, დაარტყმევინეს მორკინა და ისევ ფილმეკი ამჯერად გააქვს 10 ნომერზე პატრიკ პარფრიძე, რომელმაც ბეხი დაარტყა, დაარტყა მოედანში და მას ეუფლება სწორედ ლაშა ხმალაძე, გუნდის 10 ნომერი, მანაც ფეხით დააბრუნა და დაინახა იქ ცარიელი ადგილი ბწყინვალე დარტყმული ლაშა ხმალაძის შესრულებით. კვა 22-ია ბურთი. დაუფარეთ ძალიან კარგად. დაუფარეთ და შანსი იყო ახლა ამ ბურთის აღების, თუმცა ესე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ მოახერხეთ და პირველი წნეხი განვახორციელეთ მეტოქეზე. ფილმეკი ისევ ხელით ათამაშებს საკუთარ მორკინალებს, მარცხნივ გააკეთეს ერთი დარტყმა. და რაც არ უნდა გასაოცარი იყოს, კანადელები სულ ხელით ცდილობენ ბურთავისი 22-დან ბურთის ამოღებას. ეს ძალიანაც მისასალმებელია. კიდე გავამახვილებ ყურადღებას იმაზე, რომ ის ორი ფრთა ყოველთ არ მიხსენებია მხედველობაში, მხოლოდ გიორგი კოშაძე, მირიან მოდებაძე და სოსო მათიაშვილი. სამივე, რადგან ერთდროულად გამოჩნდა მოედანზე, ძალიან დიდი იმედი მაქვს იმის, რომ უკანა ხაზიდან ძალიან ხშირად წამოიღებენ ჩვენები ბურთს. ყინვალეთი თამაშა ამ მომენტში განმეორებით კიდევ ერთხელ ლაშა ხმალაძე. გადასარევი იყო, რატომ? უბრალოდ არ გაგვიმართლა ამ მომენტში ბურთი, სხვანაირად ახტა, თორე დააკვირდით დავით კაჭარავამ, ძალიან სწრაფად აწია ხაზი და შანსი ჰქონდა ბურთის აღების. ეხლა კი პირველი დერეფანი, პირველ დერეფანში ჯაბა ბრეგვაძე მოაწვდის ბურთს. ბრეგვაძე მოვაწოდეთ, ლომიძემ კარგად მოიგო. ლობჟანიძე ხმალაძე ფეხით გადაკიდა ხმალაძემ. და მირიან მოდებაძე, მირიან მოდებაძე აიღო მოდებაძე და ინვალე დაიწყეს ჩვენმა მორაგბეებმა თამაში. ძალიან კარგი ლელო გავიტანეთ. ლაშა ხმალაძეს ფენომენალური გადაცემა, რომელსაც რამოდენიმეჯერ ნახავთ ახლა კაცში და მირიან მოდებაძეს ფინვალე დასაცრული. დებიუტიც ესეთი უნდა, როგორც მირიან მოდებაძისთვის, ასევე სოსო მათიაშვილისთვის. პირველივე წუთებზე გაიტანა მათიაშვილი. სოსო მათიაშვილი ზუსტად იმ დროს აღმოჩნდა იქ, სადაც უნდა ყოფილიყო, თორე ამ შეტევას ხვანაირად გაგრძელება არანაირად არ ქონდა. ინვალე დაიწყეთ თამაში. Браво და უნდა არ უნდა დაუკარგოთ ლაშა ხმალაძეს ეს იდეალური შესრულება. როგორ დაინახა და დაი მაგვიცო. თავიდა დავიყოლა პრიც ლაშა ხმალაძეს ის თამაში იყო, თითქოს მილიმეტრებში იყო გაზომილი ის თამაში, პასი რომელიც მას შეაცვლა ფეხი. და სოსო მათიაშვილი გახლავთ ძირითადი დამტყმელი, იქიდან გამომდინარე რომ მერაბ კვირიკაშვილი ასრულებდა ამ ფუნქციას. სწორედ ეხლაც გადაიბარა მან არამხოლოდ 15 ნომერზე თამაშის უფლება, არამედ კარში დარტყმის უფლებაც. ყოველდოდ არ არის ეს მარტივი პოზიცია მათიაშვილისთვის და არავისთვის საერთოდ დამტყმელთვის, მით უმეტეს რომ ის მემარცხენეა, მარცხენა ფეხს უკრავს. ის რო კანადელები რეიტინგით 24-ები არიან, ეს ცოტა რამეს ლაპარაკობს. მე წეგან გითხარით, რომ ეს არის პირწმინდა სარაგბო ქვეყანა. პირწმინდა სარაგბო ქვეყანა და მათი ნუ დიდების წლებზე თაობაზე, რა თქმა უნდა, მოგახსენეთ 80-90-იან წლებში მე მათი თამაში არაფრით არ დამავიწყდება. სამხრეთ აფრიკა, სოსო მათიაშვილი, იდეალურად შესრულებული დარტყმა.
არის ძელებს შორის გაადრინა და 7-0 საქართველოს ნაკრები და დაწინაურდა მესამე წუთზე. ეს კი დერეფანი ბოლოკაძე კიდევ ერთხელ მოიგო ლომიძემ და იდეალურად შესრულებული გადაკიდებული გადაკიდება ხმალაძის და მილიარდ და შემდეგ მოდებაძის, ნუ ბრავო მოდებაძე. ფანტასტიკური. ალღო ეს ბუნებრივია რაგში მარტო ძალიან იშვიათად ხდება რამის გაკეთება, ეს ყველაფერი უნდა იყოს კომბინირებული. ამასობაში კანადელებმა დაკიდეს მაღალი ბურთი. Კანადელებს უნდოდათ რომ ეს ბურთი გამოეტანათ, მაგრამ საჯი სასტუმრო. Საჯი სასტუმრო და წინ თამაში, ეს ნიშნავს შერკინებას. რამოდენიმე წამში შერკინებასაც ნახავთ. Შერკინებაში როგორ ვარ გევარდ ქართველები, ეგ ხალხი თემა არის. თუ კი რამაში ვარ გივარდ ბრაში და ბევრ რამაში ვარ გივარდ კიდევაც, შერკინებაში ერთ-ერთი თითით საჩვენებელი ვარ მთელ სოფლიოში. ამაზე გადაუმეტებლად შეიძლება ითქვა. შერკინებაზე ორი სიტყვით რომ ვისაუბროთ, წინა შეხვედრაში კანადა არ გამოიყურებოდა კარგად, საუბარი მაქვს მაორი ოლბლიქსზე. მაორი ოლბლიქსმა აშკარად დაჩაგა კანადის შერკინება, როგორც საკუთარ შერკინებაში, ასევე პირიქით, როდესაც იყო შემტევი შერკინება მაორი ოლბლიქსის და უნდა ვივარაუდოთ, ნუ რა თქმა უნდა ის მაორი ოლბლიქსია ძალიან ძლიერი გუნდია, თუმცა საქართველოს ეროვნული ნაკრების შერკინება განსაკუთრებით სტატიკაში კიდევ უფრო ძლიერია და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ამ კომპონენტში დიდი უპირატესობა გვექნება. ნახოთ, ძალიან მალე დავინახავთ. ეს უპირატესობა არაერთხელ და სამჯერ დაგვიმტკიცებია, თუნდაც კანადელებთან თამაშის დროს. თუნდაც კანადელებთან თამაშის დროს გახსოვთ ალბათ რამოდენიმე თვის წინ ჩატარებული მატჩი კანადაში, შეაგდეს ამასობაში ჩვენება ბურთი და მიწაზე წავიდა შერკინება. შერკინება კანადელების, რატომღაც საჯი არ აქცევს ყურადღებას. საჯი არ აქცევდა ყურადღებას, რა ხდებოდა პირველ ხაზში, მაგრამ ჩვენება როგორც იქნა გამოიტანეს ეს ბურთი. თუმცაღა შეეძლოთ რომ დაეჯარიმებინათ კიდევაც კანადელები, მაგრამ პირველი ხაზი იყო უკვე უბრალოდ ჩაქცეული. თუმცა აქ საჯი აშკარად მიუთითებდა ლობჟანიძეს და მოუწოდებდა რომ გამოეტანა. არც კი გაუხედია პირველი ხაზი, კეთ სპეციალურად ვაკვირდებოდი. ყველა საჯმა იცი ძალიან კარგად რომ საქართველოს ნაკრები როგორც წესი აჯარიმებს მეტოქეს და ცდილობენ რომ მაქსიმალურად ათამაშონ და ჯარიმებზე არ იყვნენ ორიენტირებული. ამასობაში ძალიან კარგად ჩაუვდნენ ჩვენები ბურთი და მე მგონი გამოგვიჩენს კიდევაც ბურთი. არა კანადელები მაინც დაეუფნენ ამ ბურთს და საჯმა დაგვაჯარი მას. ამიტომ რომ არ გაუშვით ბურცხელი როდესაც საჭირო იყო და ამის გამო დავჯარიმდით, სტრაფად გაათამაშა ფილ მაკმა. ევან ოლსტედი, ერთ-ერთი გამორჩეული მორაგბე კანადელი, გადააწოდა ლუკას რამბოლს, გააკეთეს დარტმა. აქ შეუშალეთ და უპირატესობა აქვს კანადას ჯარიმის. გრძელი პასი სიღრმეში. თუმცა არეულები არიან ახლა კანადელები, კარგად ვიცავთ, წინვალე ორმაგი ბოჭვა იყო, თუმცა დამახსოვრებული აქვს საჭს უპირატესობა და დააბრუნებს. ნამდვილად ჯარიმაში იყო ერთ-ერთი ქართველი მორაგბე, არ გადაგორდა, ვერ მოასწრო უпростоრედ გადაგორება და ამის გამო ხელი შეუშალა კანადის 9 ნომერს ბურთის გატანაში. სავარაუდოდ კარში დაარტყა მენა. ფილმაკმა მიუთითა კიდევაც კარებისკენ, ესე რომ გარკვეულია ყველაფერი რა დავალებაცა აგუც, ნუ ცხადია რომ ამ სიტუაციაში და თამაში დასაწყისში როდესაც 7-0 იგებს მოწინააღმდეგე და გეძლევა ესეთი შანსი, საკმაოდ კარგი შანსი კარებში დასარტყმელად, ცხადია მას გამოყენება ჭირდება და ამ ზელანდიელებს სანალოგიურად მოიქცეოდნენ, ესე რომ აქ გასაკვირი აბსოლუტურად არაფერი არ არის. პატრიკ პარფრი ემზადება დასარტყმელად. კანადელების თაობაზე მოგახსენებდით, კანადელები მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით 24-ნი არიან რეიტინგით, მიუხედავად ამისა და მათ ჯერ კიდე არ მოუპოვებიათ მსოფლიო ჩემპიონატის საგზური, ისინი დუელს გამართავენ ურუგვაელებთან. ურუგვაელებთან მატჩი გამართული დუელის შემდეგ, რომელიც გამართება 2018 წლის იანვარშივე, გაირკვევა ის გუნდი, რომელიც ჩვენ ქვეჯგუფში ბოლო ადგილს მეხუთე პოზიციაზე დაждდება და ალბათ სავარაუდოდ ეს კანადელები იქნებიან. ამასობაში პატრიკ ფარფრი მიუარგა და გაიტანა პირველი ჯარიმა. გაიტანეს პირველი ჯარიმა კანადელებმა, არ იყო ეს რთული პოზიცია დასარტყმელად და შესაბამისად წარმატებითაც დაასრულეს ეს მომენტი. განახლდება თამაში ცენტრიდან, კლაუს ოსო მათიაშვილი განახლებს თამაშს. კარგი იყო, როდესაც პირველი დარტყმის დროს ჩვენ არ მივეცით საშუალება კანადელებს იმისთვის, რომ თავისუფლად აეღოთ ის ბურთი და თავისუფლად მოეგერიებინათ ის ბურთი. ნახოთ ახლა რა იქნება.
Ехла уко шорцикна дартмули. Шорцикна дартмули да вито колелишвили ми е мртебота буртискен, ара вито тува верми вида буртискен, маграм колапери се возда орши. Инвале тамаши, инвале тамаши картоли морак бе би спридан. Браво, залиан срапа чао еди. Бука шарикадзе ико, бука шарикадзе там сакуреба ико. Из зустат ро джарима арка верка муакаркас канаделема буртиската нада да джаринде. Ратхма унда соцокаре бискен ми ушерс. Ида ертиц амиц аруатсадет канаделепс. Ром дамт баре ним сами коли. Тај ган ме ореби джаба брегуадзем. Коче беше укра. Канадел Ваномер, Тайлер, Ардронс да залиан срапачао и да бука шарикадзе да гауче да бурт. Браво. Ај синхронула да имокме. Тоа само за анди димнишнол бакм бочаус. И кој ми кој бода. Дам хмаре, ам шем тхошим бочау и кабрегуадзе да дам хмаре шарикадзе. Залиан срапачао и да бурдзе да да ажарима метоке. Арис центр, арис син, арис залиан. Պրիպիրիքի ձալիան մարտեղիա մատիաշումիստիս։ Ի ես էխլա գասակեպիա ռոգոր դիլի չայիդագի լեվիա, իկիվի արի ամբուրդիս կարեմշի դարտմադա կատանա։ Իմ էդիա սոսո չայի սուա ավս դիլիտ։ Բուրմ է սուա� Та канаделци се центри да не могут да тамаш. И миста обаче да вас руле пас, разрезе цехан ке са упреботи троцет. Канаделци черки диарма уполбиат. Сакзури ормачиани дуелис бага гамарто могут да. Урагуаелептан, маграм канаделци са тамашо класи гониро урагуаелепти са стане ормачиани дуели. Арце да га утре. Ама со пач далиан карки е колашак мал ладзе пирул да ки дебул бурде. Тама жере блат моги, гет пирул да ки дебул бурде да. Лобжани цезга, усморкина лебзе, брегуадзе. Հխմար է բիան մաս բիծած է դա նարի աշույլից, ինձ այից իար ամդենի մեմ մետրից հրեգված եմ։ Դարա, շարկին է պատվ են։ Կայիչ է, դա բուրդի ամչեմ թխողջիս, արիխո ձալիտ գակ է թե բուլիկ անադել էպիս մխրիդան, իս մոխվա ռոգործիմ սաջմական մարդա, մոխվա իմ սիտուածի աշի ուխեր խուլատտա, բուրդի կայիչ է դա վեղար գամոյիտանա, լոբջան Ուեք նեմադա սա ինտերեսու այդ մեոր է դրամդերատ մովախերխեմտ կանադելեպիս դաճակուս։ Ես էրտերտի չույնի կոզիրի ռուարի, ես առախալի արի կարտուելի մորագոյալ առախիս գուլչեմատքի ուրեպիստույս թեմա, ես էտեպի դագուչի Կանադաստան մաչի օխո, խո, դայիցրա չույնի շերկին էպա, դայիցրա չույնի շերկին էպա, շերկին էպա, վերգա ուզլես, ուպե մեր, իրոլադաց վերգա ուզլես, դումցայիք մսաջմա մայնց գատամ մաշա, էխլակի առապերի աղար դարջեր, ոտամ սարսրոն արդա այջարի մեպինա, կանադադա նու Միխել նարիաշույլի կատրշի ռատկմա ունդա, ախլո կատրշի էրթերթի, սոպլիոշի էրթերթի սաղուկ է տեսո պիրուելի նովերթի, Միխել նարիաշույլի, կի Արստու իս է սերիոզուլի մոցին աղդակեպի արի գախլավ տամշետ խոշի չույնի շերկին է բիստույ։ Չույնի շերկին է բիստույ։ Ումիտ է սինացինիրոս ապրանք է չի արի առապեխատ գմուլի, մագրամ խողջետ խոշի ծել չի գամարդուլի է ամի Ես արիս ուկո է իսետի տենտենցիա, ռոմելից առարիս խոլոդ էրջերադի, իսեղ իսեղ խազեք ամովիտան էտ, կաճարավա շեի պանան խմալած են, կատակ ույթա ուբիրատ է սոբիս խազի, կաճարավամ դա շեի ձլեպա թամաշի առար, ռոգործան Հատգինդա, հատգմա ունդա կանադել եմ զգուլիս խոմբ, հատգինդա։ Հեի բարկո էլի գվաչու են ես կանադիս կվաչի ախլոկացի, ոտտա չույդ մետիս գախլավոտ սա ինտերեսուվա, բերի առարի իսետի մորագվեմ սոպլիոշում, ինձ Tuar da guajarimes, uburtot mit. Da guajarimes, ikue itga
Ben White House, და დაინახა თუ როგორ ექაჩებოდა კანადელი პირველი ხაზელი სამი ნომერი ჩვენ მორკინალს ამ შემთხვევაში ნარიაშვილს მიწაზე. ამაზე ნათქვამი ვირსპიტნა არ უყვარდა და ცხვირში ატენიდენ რომ გინ ჩვენი იყო შერკინება გინ კანადელების რეზულტატი იგივე არის სამი შერკინება სამიო ჩვენ ძალიან უჭი პირველში ჯარიმა არ იყო მაგრამ ნუ არც არაფერი დააკდა იმ პირველ შერკინებას რა თქმა უნდა ძალიან უჭირთ საქართველოს ნაკრების წინააღმდეგ თამაში ეს ერთ-ერთი სუსტი წერტილი გახლავთ კანადელების თორე ღია თამაში ისინი საკმაოდ ეფექტურები არიან. აი მეორედ დააკვირდით წინვალე თამაში ჯაბაბრეგვაძის. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ტაილერ არდრონზე მოგახსენებთ რომ ის მან უკვე გააფორმა კონტრაქტი ზელანდიურ ჩიფსთან, სუპერ რაგბის გუნდი არის ჩიფსი და ის იქნება პირველი კანადელი მორაგბე რომელიც სუპერ რაგბიში ითამაშებს ზელანდიურ კლუბში. ეს ყველა ხდება და ჰაერიდან არ მოდის ის გახლავთ ძალიან ძლიერი მოთამაშე უელსურ ოსპრისში გამოდის ამჟამად. სოსო მათიაშვილისთვის დღევანდელი თამაში გახლავთ მეოთხე ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში. და ლელოებით გვანებიურებს უკვე. გაიტანა მან არგენტინასთან და გაიტანა პირველივე წუთებზე კანადასთან. მეორე დარტყმის იდეალურია. ბრავო სოსო მათიაშვილი. თავდაჯერებულია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. იყო მითქმა მოთქმა იმაზე რომ რამდენად გაართმევენ თავს აი წნეხს რამდენად გაუძლებენ დებიუტანტი მოთამაშეები და ყველაზე მეტად მე მგონი მათ გაუძლეს ამ წნეხს ნახევრად ხუმრობით რა თქმა უნდა როგორც მირიან მოდებაძემ ასევე სოსო მათიაშვილმა ძალიან კარგი მიმდინარეობს თამაშის მე-15 წუთი და ვერ მოუხსენით პირველი ბურთი ისე კი მიყვის ძალიან როდესაც ჩვენი მორკინალები ამ პირველ ბურთზე არ თამაშობენ ეს ხაზგასაცმელი თემა მე რა რომ უკან პლანკში იყო ჩატოვებული ბურთი და ლაშახმალაძემ ერთხელ მიიღო მეორედაც მიიღო ეს ბურთი წინ გაუვარდათ ამასობაში და ჩავიგდეთ ბურთი ხელში ჩვენი კონტრშეტევა ბუკაშარიკაძე მოახერხა რამოდენიმე მეტრი წინ წადო ასკაფ სიღმეში გადაწოდა ბურთი და ეხლა უკვე ვიტო ჩაერთო თამაში მირიან მოდებაძე ჩიკი ჩიატიალა ბურთი და აუჩი კაჭის მოუწია აუტის ფრთაზე თამაში მაგრამ მაინც გადაუცდა ფეხი ესე რომ კანადელებმა სული მოითქვეს ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობა შიგნიდან მიყვებოდა დავით კაჭარავა მირიან მოდებაძეს იქვე ედგა და შესაბამისად სწორედ მას დაუბრუნა მოდებაძემ უბრალოდ ვეღარ მოახერხა და ვერ შეიმაგრა თავი მოედანში როდესაც ჩვენ გაგვივარდა ბურთი საჭმა დიპლომატია გამოამჟღანა თავისი და შერკინება არ მიცა კანადელებს გაუმდინარი იმ შედეგებიდან რაც ნახა პირველი წუთებში ამასობაში შენ განაკები ტაილერ არდრონი იყო შეტევაში უკანა ფთაში უნდა და წინვალე თამაშობ კაჭის და შემდეგ უკვე ვიტო ძალიან კარგი იყო ვიტო კოლელიშვილის ბოჭკო მერაბშარიკაძის და კაჭის დუეტი ფანტასტიკურად თამაშობ დაცვაში დააკვირდით როგორ წნეხში მოვაქციეთ კანადა წინვალე თამაში დაცვაში აგრესიულად ძალიან სწრაფად ავდივართ შესაბამისად ეს უკვე აი ძულებს კანადელებს რომ სწრაფად მოიცილონ ბურთი და აი ამ მოცილებაში სწორედ უვარდებათ. ასევე ძალიან დიდი გავლენა აქვს ხისტ ბოჭებს რომელსაც აკეთებენ ჩვენი მორაგბები. აი განმეორებით შარიკაძე და ბიწაძე სწრაფად ავარდნენ და უთიერთგანსხვევაზე როგორ თამაშობენ. ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის, როდესაც ლაშახმალაძე, მერაბშარიკაძე და დათო კაჭარავა თითქმის შეუცვლელად თამაშობენ. აი ეს სამი ხურავენ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. ძალიან მნიშვნელოვანი და ვერც ერთხელ კანადელებმა წადეს ფაქტიურად შუაში გარღვევა და ვერც ერთხელ ვერ მოახერხეს. იმდენად კარგად არიან შეთამაშებული. რა თქმა უნდა, არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ დასხოვაზე ძალიან კარგია განსაკუთრებით ვიტო. დადგა შერკინება ლობჟანიძე ბურთი. შეაგორა ლობჟანიძე მოვიგეთ და დავიწყეთ დაძრა. დავძარო. თუმცა გააჩერა საჭმელია. ორივე მხარე პირველ ხაზეა საუბარი წამოდექითო მაღლა ახვედითო და შესაბამისად ამის გამო გავაჩერეთ შერკინებაო ნუ როგორც წესი როდესაც ორივე მხარე ადის ხოლმე მაღლა პირველ ხაზელებზე მაქვს საუბარი მაშინ აჩერეთ აი ხა სამეორებაზე დააკვირდი თუ შეატყვე ვინმე ასულიყო აი პირველი ჯაბაბრეგვაძე ამოვარდა შემდეგ მას მიყარე იბარკველი და სამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო ამ შემთხვევაში ბენ უაით ხაოზმა როდესაც მხოლოდ ერთი მხარე واردება ხოლმე, მაშინ იმ მხარეს აჯარიმებს როგორც წესი, მაგრამ ამ შემთხვევაში ორივე არ გვევდა თამაშის წესს. განმეორებით მოეწყობა შერკინება ლობჟანიძე. და ამჯერად ჩვენ დავჯარიმდით შერკინებაში. მერთო ჩემო. 10 მეტრიც კი გადაწიეს. 10 მეტრიც კი გადაწიეს. ნუ ეხლა საჯმა თუ არ წაიკაფე წახელები.
სვანაირად საინტერესო არის. ეს არის თავისუფალი ჯარი მა ამ შემთხვევაში. ადრე დაძრვად, ადრე მივაწექით. ბურთი შევარდნამდე, ბურთი ჩვენი იყო, ჩვენ ვაგდებით. მე მისწმამიდა რომ ეს პრაქტიკულად შეუძლებელია, მაგრამ თურმე ნუ რაც მოხდა მოხდა. არა აქ მნიშვნელობა თავარია რომ რუი ბარქვილი იყო ეხა შეტევაში, საკმაოდ ვარცხნილობით დამახასიათებელი ვარცხნილობით და ხაც არ დაუშვა. ლაშა გადასარევი. და პირველი ჩხუბი ამ შემთხვევაში გაწევ გამოწევა სტადიონზე. ჩვენ გვახსოვს კანადა საქართველოს დაპირისპირება 2013 წელს და ძალიან უხეში კადრები სწორედ იმ შეხვედრაში არაერთხელ ესეთი დაპირისპირება მოხდა მორაგბეებს შორის. პირველ რიგში ვიტო კოლელიშვილი უნდა იყოს ფრთხილად, რომ არ გააგდო, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი მონაწილე წინა დაპირისპირების სწორედ იყო ვიტო კოლელიშვილი. მოიხმო კაპიტნები მსაჯმა და ვნახოთ იმედია გავიგებთ თუ რა სეტყვის. ფილმატი და მერაბშარიკა. I didn't see the number for this type. It's a tall. Numero Verdawina Keor, Vin Monatile of Doubt, Quenim Fredano, Sakos Nakam Seven. We can't continue that, so we continue to see what happens. Tumta Asegak Zelibat, Hamas same ball, scrum. He gave a good take, never got that. It's a map, Shimtoshi, Rogor's chance. Last possession here, white possession. Ja, tetrib gadaetseban burti, akadan gaumdinari sherkineba gadaetseba ikneba kanadelebi. Ro gaachera msadma savraudo tramva ari, ro gaesaubron aseve kapitnebi sakutar tanagundelebs. Ai ganmeorebit nakhot ra mokhta. Ramboli. Ro qatsma ro tkvas ekhla iseti mishnalo. Ramboli gamorcheulia. Ukatsavat Olmstedi gamorcheulia aseti ukheshi tamashit. Newcastle Falcons-ის მეორე ხაზელია, ინგლისის პრემიერშიპში გამოდის. ევან ოლსტედი და სწორედ დღევანდელი შეხვედრისთვის დაიმატეს და ასე გაძლიერდა. 8 მოთამაშე დაიმატეს თუ არ ვიცი. არამხოლოდ ის დაიმატეს 7 მოთამაშე, 7 მოთამაშე იყო ევროპელებიდან. კანადელები საკმაოდ შესუსტებული შემადგენლობით იყვნენ მაურებთან თამაშის დროს, მაგრამ უახერხეს ის, რომ ევროპაში ჩამოსვლის წინ ის 7 მოთამაშე, წამყვანი მოთამაშე, რომელიც კლუბისთვის ძალიან ბევრს ნიშნავს, მოახერხეს მათი აყვანა გუნდში. ესე რომ გაძლიერებული შემადგენლობით არიან ეხლა თბილისში წარმოდგენილები. შერკინება კანადელების არის. ნახოთ საკუთარ შერკინებაზე როგორ დაგებიან კანადელები. ფილმაკი ემზადება ბურთშემო სატანა. მოეწყო შერკინება. დავძარით, თუმცა მოახერხა მათმა და გაიტანა მარცხნივ პარფრი, თვითონ წაიღო ბურთი. გაი არის გადაკვეთეს უპირატესობის ხაზი კანადელებმა. ისე ფილმაკი ამჯერად მორკინალებს ათამაშებს. სწრაფად წევთ ხაზს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენები ჯერჯერობით აბსოლუტურად უშესომოდ თამაშობენ დაცვაში. აბსოლუტურად უშესომოდ და ძალიან კარგი სქემა აქვთ არჩეული დაცვისათვის. წინ ხურავენ. ლამორკინალმა კაცმა რეა ბარქვილმა გადაწყვიტა რომ გაერგვია ხაზი, მაგრამ აქაც მოახერხეს ჩვენება მოწინააღმდეგის. სიგმეში შეიყვანეს, თუმცა წინ გადავარდა. ჯაბაპრეკვაძემ ვერ შეხედა ვის აძლევდა პას. კაჩი ბურთი მაინც ჩვენი. კაჩი მაიღო ბურთი და გადასარევათაც მოაკარგა რამოდენიმე მეტრით. წინ წაწევა. ვასილ გოლუბოჩანიძემ გამოიტანა ბურთი და კოტიკო მიქაუტაძე არის შეტევაში. უახლოვდებით 10 მეტრიან ხაზს. ვასილ გოლუბოჩანიძე მარჯვენა ფრთისაცვლება გადაწყვეტა და მირიან მოდებაძე. მირიან მოდებაძე და უკვე მარჯვენა ფრთაზე ბუკა ჩარიკაძე იყო შეტევაში. ჩვენები აკონტროლებენ ბურჯს სიღრმეში გადაიტანეს და რადგან ვერ მონახეს მოწინააღმდეგის დაცვაში ხრელი ლაშახმალაძე გადაწყვეტა ფეხით გადაიტანა. მონახაც არიელი ადგილი. მეტოქის ნახევარზე ძალიან კარგად დაარტყა და აიძულა კანადელები რომ საკუთარი 22-დან ფეხით გამოსულიყვნენ და შესაბამისად ჩვენი აუტი იქნება მოედნის ცენტრში, რაც ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისათვის რომ ახალი შეტევა დაიწყოთ. როგორც ნახეთ ძალიან მწვავედ უტევთ აუტებიდან, ანუ ამ სტატიკური სიტუაციიდან. ენდრიუ ხოუს გადაწყვეტილება აბსოლუტურად ლოგიკური იყო. ჯერეთერთი ერთი მარტო არ იყო, მართალია ფთის მოთამაშე ეხმარებოდა მას, მაგრამ კონტრშეტევის სამოწყება უბრალოდ ვეღარც კი გაბედა. პირველმა 20 წუთმა აჩვენა ის, რომ კონტრშეტევისთვისაც მზათვართ. ეს მოულოდნელი მომენტი არ იქნებოდა ჩვენთვის. დერეფანი. პატრიკ პარფრის აქვს მცირე ტრავმა, სანამ პაუზა მოგახს გავაგრძელებ კანადის შემადგენლობაზე საუბარს. არამხოლოდ ევან ოლმსტედი დაიმატეს, არამედ კირან ჰირნი და დიტიეჩ ვანდერმერვე. სწორედ ისინი დგანან ცენტრში 12-13 ნომრებზე. ძალიან წვავეთ შეუძლიათ რომ შეუტიონ ამ მორაგბეებს და ამ ხრივ ყურადღებით უნდა იყვნენ ჩვენი ცენტრები. ამასაბაში გამოვიდა ბურთი აუტი. ერთსაც გადასარევი მოგებული ბურთის შემდეგ ბუკა შარიკაძემ დაარტყა ცენტრში, მაგრამ გაიჭედა ბურთი. გაიჭედა, მაგრამ ჩვენები დაეუფლნენ ამ ბურთს და ვასკო მარცხენა ფრთაზე გამოათამაშა ეს ბურთი.
მარცხენა ფთაზე მირიანკას უკვე აღარ ქონდა მოდებაზე სხვა გამოსავალი თუ არა შეეტეხა ცენტრისკენ მან მოახერხა ბურთის დატოვება და ცოტა ტემპს თუ უმატებს შეიძლება ეფექტურიც კი იყოს ყველაფერი ეს გიორგი ნემსაძე იყო ბურთით გიორგისაც არ დაუკარგავს ბურთი ჯერჯერობით საკმაოდ ბანალურად უტევთ ახლა უკვე სიღრმეში წავიდა თამაში და სიღრმეში თამაშის გადატანის შემდეგ ლაშახმალაძე დაეუფლა ბურთ ივარგეს კანადელებმა ამ ეპიზოდში აშკარად ივარგეს ცობრად იცავენ ჯერჯერობით კანადელები თავს ჩვენ ურტყამთ მორკინალებით ვიტო კოლელიშვილი მოახერხა და კორპუსის ხარზე გადაკვეთა უპირატესობის ხაზი ხმალაძე შიგნით დაბრუნებს თუმცა არაზუსტი გადაცემა კარგია რომ ისევ ჩვენ დაგვჭა მიხეილ ნარიაშვილი იდგა იქვე და სწორედ მან აიღო შემდეგ ლობჟანიძე ფეხს ურტყამს უკვე ბოქს კიქს და გადაიტანა 22-ში ნახოთ გადავა თუ არა არ გადავიდა და კანადელები ქოუ თვითონ მოაქვს ქოუს ამოღებული ბურთი ყველაფერს თავის ზღვარი აქვს და ქოუ 22-იან ზონაში გააჩერეს ჩვენებმა ეხლა უკვე ყველაფერი იმ რეჟიმში გადავიდა როგორც უკვე ჩვენთვის მისაღებია რაჩი ბურთი ჩვენია როგორც შანსი და დაჯარიმდნენ კანადელები დაჯარიმდნენ იმიტომ რომ ჩაწოლილები იყვნენ და არ ათავისუფლებდნენ რაკს ამის გამო მოგვეცა ჩვენ ჯარიმა და მოგვეცა კიდევ ერთხელ კარში დაყრის შესაძლებლობა რაც ამ ჩემი აზრით აუცილებლად გამოსაყენებელი თემა იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ საკმაოდ პრაგმატული პირველი ტაიმი გვჭირდება ქულების მოსაპოვებლად მხოლოდ იმიტომ რომ შვიდად დავამთავროთ ეს თამაში ნუ დაგავიწყდებათ ერთი კვირის თავზე ჩვენთვის იმართება ყველაზე მნიშვნელოვანი მატჩი ალბათ ქართულ ისტორიაში ერთ-ერთი ახალი ფურცელი იწერება უელსელებთან მატჩის დროს იმიტომ რომ ჩვენ უელსის ნაკრებს არც არასოდეს ცხოვრებაში არ შევხვედრივართ არც სოფლიო დონეზე არც ამოყვატეს დონეზე აქედან გამომდინარე არის ზუსტად ის მნიშვნელოვანი მატჩი რომელიც გამართება ერთი კვირის თავზე და ჩემი აზრით მილტონ ჰეიგს ზუსტად გათვლა იმაზეა გაკეთებული რომ იმ მატჩისთვის იყოს მაქსიმალურად ოპტიმალური კონდიციაში სათამაშო კონდიციაში ჩვენი გუნდი სოსო მათიაშვილი ჩაისუნთქავს და ალბათ კიდე მიიქნევს ჩაის სოსო ჩაის მე ყავას ტრიბუნაზე გილმორი აპირებს კანადათა შემადგენლობაში შესვლას მაგრამ ვის მაგირად ეს ჯერჯერობით ვერ დავაფიქსირე გილმორი უკანა ხაზები გახლავს ენდრიუ გილმორი ერთ-ერთი ხაზის მოთამაშემ დატოვა მე მგონი შიგა 3-4 და ერთ-ერთმა ამას ცოტა მოგვიანებით გავარკვევთ და რა თქმა უნდა მოგახსენებ კიდევაც ამასობაში კი სტაბილურად წინ მივიწევთ საუბარი მაქვს ანგარიშზე 16-3 13 ქულიანია უკვე სხვაობა კანადელებს რეალური შანსი ლელოს გატანის არ მისცემია და ესე ბურთის დაკიდების შემდეგ თუ ჯარიმა მიიღეს მათ ერთხელ ისევ ხმალაძე დაეუფლა თუმცა ვერ მოახერხა და ვერ შეიმაგრა მან მოედანზე თავი ამასობაში სწრაფად შემოიტანეს კანადელებმა უკანა ხაზი ჩაერთო ენდრიუ ქოუ კარგად შეუბოჭეთ და თამაშობთ ბურთზე ნემსაძე იყო ჩასული გაიტანა ფილმეკმა მარცხენა ფრთას ათამაშებს კარგი იყო ლომიძე და შეკი იმას წამოეგო კიდევა ჩვენები ძალიან კარგი იყვნენ ახლა დაცვის ეპიზოდში ახლა ზორბან შებოჭვაზე წამოაგეს კანადელები თუმცა კლაუ უპირატესობა თამაშ გარემ მდგომარეობისთვის როგორც ჩანს ზედმეტად სტრაფად ავდივართ აუწიეთ ამ კონკრეტულ მომენტში ხაზი და ამის გამო დაუბრუნა სწორედ ის უპირატესობა და ჯარიმა ერგო კანადას ამ ადგილიდანაც შეიძლება დარტყმა ყოველ შემთხვევაში თუ ამას გადაწყვეტილებით თუ დავერტრობით წინა გადაწყვეტილებას მაგრამ არა როგორც ჩანს არ ურტყამენ კარებში და გადააქვთ აუჩი ირან ჰირნი სწორედ მან შეასრულა ეს დარტყმა გადაიტანა აუჩი და ნელოს გატანა სურს როგორც ჩანს კანადას უპირველ რიგში გადასარევად ყოველას მოგეხსენებათ იმის თაობაზე რომ პირველ რიგში ამ შემთხვევაში არის დერეფანი მოსაგები ჩვენები სულაც არაპირებენ ამ დერეფნის დათმობას მაგრამ ნუ ნახოთ ყველაფერი წინ გახლავთ მოლის დაყენებას შეეცდებიან სავარაუდოდ რეი ბარკვილი ბურთით მოაწოდა ბარკვილმა მოიგო მეთ ჰიტონმა და დააყენა კანადა მოლი ნახოთ ჯერჯერობით დგავართ მოლში აი ხა ჩახსნა ბურთი რეი ბარკვილმა და დაიძრა თითქოს კანადელთა მოლი თუმცა მალევე წავიდა მიწაზე წესების დარღვევით ჩავაქციეთ ქართველებმა ეს მოლი და ამის გამო დაგვაჯარიმა საჯარო
არ შეიძლება, როდესაც მოლი დამდგარი არის და ის უკვე დაძრულია, მისი ჩაქცევა ესე ცალსახად პირდაპირ მიწაზე დაკაჩვით არ შეიძლება, სამართლიანად დავისაჯე და ისევ აუჩი გადააქვთ კანადელებს. რამოდენიმე ხერხი არსებობს იმ შემთხვევაში, როდესაც მეტოქე აი ამ ზონაში, 5 მეტრიან ზონაში გეთამაშება დერეფანს, ან აცადო, არ ეთამაშო. აი კოტემი ქაუტაძე ეკრჩება. არ ეთამაშო დერეფანში საერთოდ და პირდაპირ მიწოლაზე იზრუნო. Andat unda etamasho. Ekhla am shemtkhovashi se upiratesoba aks Kanadas. Se urakatse muakherkhes Kanadelma amburtis mogeba ekhla da ipo Kanadelma upe gamuatamashes burti da aitrakhatsi da tsis golni situatsia. Adamchi tsin gauarda Kanadelebs tore da ia offloadis dros, tumtsa damakhsovrebuli khonda is upiratesoba klav amjerat arastori mkhridan molshi shesulis gamo da ყურადღებით უნდა ვითამაშოთ ახლა კიდევ თუ გაგრძელდა ასეთი ჯარიმები შეიძლება გაგვიგდონ კიდევაც მოთამაშე ამიტომ ყურადღებით თამაშია საჭირო ისევ აუჩი ნახეთ მეხუთე კაცზე აგდებული ბურთი ნახეთ მეორე კაცზე აგდებული ბურთი უკვე კანადელების გავლა ფაქტიურად თუ კი რამე აქვს უკვე არსენალში კანადელებს აი ახლა ძალიან საინტერესოა მოასწრო მაინც ვიტო კოლელიშვილმა, თუმცა კორპუსი უკვე გადასული იყო, გადაკვეთილი ჰქონდა უპირატესობის ხაზი კანადელს და ძალიან დიდი საფრთხე იყო გაგვიმართლა აქ რო ლელო არ გაუშვით. კლავ მოლი დაგვიყენეს კანადელებმა. დაიძრა ისევ კანადელთა მოლი ჯერჯერობით ოდნა გვერდით მიდის, ერთხელ გაჩერდა ომ საჯმათოს. ისევ უპირატესობა, იმიტომ რომ არასწორი მხრიდან შევდივართ კლავ მოლში. ხო, ესეთ სიტუაციაში ძალიან ძნელი არის მეტოქის გაჩერება თუ პირველივე ფიცს წარმიწებ და ფეხით გადაგვიკიდეს ყურადღებით თამაშია საჭირო. ფრენიგიანა ჩანტავდა ამას არ აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ის რომ საჯმა ჯარიმა თუ არ დაუბრუნდა ეხა კანადელებს ჩათვალეთ რომ გადავრჩით. არა მიანიშნებს 22 მეტრიანი ზონიდან მოუწევთ ჩვენებს თამაშის განახლება, ესე რომ ყველაფერი წესრიგში გაყვა. ა როგორც ჩანს იყო წინ თამაშის უპირატესობა და ფეხით გადაკიდების შემდეგ დაასრულა ამ საჯმა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ეს რო ყოფილიყო ჯარიმის უპირატესობა არ დაამთავრებდა. აი ამაზე არის ავარაუდოთ ახლა საუბარი. კი, 22-დან განახდება შეხვედრა, განაახლებს კლავს ოსომათიაშვილი. He kicked it over into the in-goal area and then he tried to grab it out. Ray Barkwili ითხოვდა ახლა იმ უპირატესობის დაბრუნებას, რომელიც მას საჯმა ხელის გაშვებით ანიშნა, მაგრამ ნურას უკაცრა. შენი ვერსია აბსოლუტურად სწორი გახლავთ. ის დამთავრდა ის უპირატესობა, რომელიც მათ კონდათ მინიჭებული. და ლაშა ხმალაძე განაახლებს ცენტრიდან გოლს. Okay. Time on. ჩაირთო დრო შეიძლება დარტყმა და ხმალაძე, სწორედ ხმალაძემ განახლა შორეულ დარტყმას, როგორც ჩანს ხმალაძე ასრულებს და ბწყინვალე დააკვირდით 22-ში გადაიტანა მამბო. კოუმაც ფეხით მოიგერია ბურთი. აი ახლა კი გამიკვირდა კანადელების აქციელი. ახლა კი გამიკვირდა კანადელების აქციელი, მაგრამ ამასობაში ბურთი ბეკაპიცაძე დაეუფლა. ბეკაპიცაძე მოახერხა ის რომ თითქმის ცენტრამდე ამოიტანა ბურთი. აქ უკვე ცოტა გაგვიჭირდა ბურთის დაუფლება, მაგრამ ლევან ჩილაჩავა ჩაერთო საქმეში. ლევან ჩილაჩავა და კლავ ჩვენი არაქი. დავარდა ოდნავ თამაშის ტემპი ლობჯანიძე გაუტანა ისევ მორკინალებს ბიცაძე. ბეკაპიცაძე გადასარები იყო ამ ეპიზოდში. მოახერხა რამოდენიმე მეტრი წინწაწევა. მარჯვენა ფთა ავირჩიეთ იმისათვის რომ შეგვეტია და ლაჩა ხმალაძე გადაკიდა მაგალი ბურთი თარიელ წირწეში. აკ ხო ტეილორ პერისი ბურთი შიგნით უბრუნებს ფილმექს, ყურადღებით უნდა ვითამაშოთ ამ მომენტში, ვიტო ცდილობს რომ ზევით დაიჭიროს და სწორადაც იქცევა, ისევ ფეხით გადაკიდეს 22-ში, თუმცა ამჯერად ალალზე მოხსნა ბურთი სოსომათიაშვილმა და ყველაფერი წესრიგშია. შეგვეძლება ახლა ამოვისუნთქოთ და გადავიდეთ პირდაპირ აუჩში, იმიტომ რომ 22-შია ბურთი გაჭერა. ის რომ კანადელები ხუმრობა საქმე არ გახდათ ამის შესახებ თამაშ დასაწყისშიც გაფრთხილებდით. გათამაშა მათიაშვილმა და ხელდახელ თამაშობთ არავ. ჩაუტანეს მალაძეს და კლავ ხელით. კაჭარავა. კაჭარავა ამოვიდა 22 მეტრიან ზონამდე. ვისია ბურთი ჩვენი. აჯარიმდე რაკი იყო შემდგარი და მარცხენა მხრიდან არასწორი მხრიდან შევიდა კანადელი. ეხლა შეიძლება უკუპოს. კარგად აუხსნა ეხლა მოთამაშეს. ის ხუთწუთიანი მონაკვეთი, რომელიც კანადელების გააქტიურებით იქნა აღნიშნული, შეიძლება დასასრულსაც მიუახლოვდეს. ყოველ შემთხვევაში, აქედან შანსი იმის, რომ თამაში გადავალაგოთ და უკვე შეტევაზე გადავიდეთ და არა დაცვითცემებზე ვიმუშაოთ, ძირითადად რომელიც ბოლო ხუთწუთში მოგვიწია, აბსოლუტურად რეალურია. ლაშა ხმალაძე.
გადასარევი დარტყმული იყო ცენტრალურ ხაზზე გადაცდა სადღაც აკვეტრიას მიუახლოვდა და იქ ჯარიმა იქნება ჩვენი Even if nobody joins and even if you're the tackle. დაახლოებით 10 წუთია, უკანასკნელი 10 წუთია, თავს ვიცავთ კანადელების არის ბურთი და ეხლა ძალიან კარგი შესაძლებლობაა ეს რომ უკვე ჩვენ ავიღოთ ინიციატივა ხელში, ბურთი დავიჭიროთ და უკვე მორიგი შეტევები განვახორციელოთ. ჯავა ბრეგვაძე მოაწოდა პირველ კაცზე. გიორგი ნემსაძე. გიორგი ნემსაძის მოგებული ბურთის შემდეგ უკვე ბუკამა შარიკაძე სუნდოდა როშუაში გაეხურა კანადელების დაცვა, მაგრამ ვერ მოაკარგა და და ამჯერად კანადელებმა იყო ჩაღეს ძალიან მიწაზე თამაშისას. არაფრით არ მისცეს ქართველ გადამყრელებს. სწორედ რაკის გაწმენდის საშუალება ჩავიდნენ ბურძე და დაგვაჯარიმეს. აი ესე გავცვალეთ ჯარიმები, თუმცა კი ძალიან კარგად ითამაშეს კანადელებმა ამ ეპიზოდში. და ისევ აუჩი. აუჩი 22-ის ხასთან დაბრუნდა თამაში ჩვენს ნახევარს. ჯარიკაძე ორმა კაცმა შებოჭა და იქვე იდგა დამხმარე, რომელიც ბურძე ძალიან კარგად ჩავიდა. ერთი განსხვავებაა კანადის დღევანდელ თამაშსა და თამაშის ტაქტიკასა და წინა მატჩის ტაქტიკას შორის. ოლდ მაორი ოლ ბლექსთან ისინი თითქმის არ შედიოდნენ რაკებში. რაც არ არის ასე საქართველოს ნაკრებთან, ისინი ცდილობენ რომ რაკში ჩავიდნენ, ბურძე ჩავიდნენ, ითამაშონ და ესე შეგვიყვანონ თამაში. აკი წინ გადაუვარდათ, უბრალოდ არაწოდეს, სწორად მოაწოდეს აუტი კანადელი. და ბურთი იქნება ჩვენ. რაც გვერდითაც არანაირად არ გამოყარვია. და შერკინება. შერკინება გაგახსენებთ იმასაც, რომ ერთ შერკინება იყო ჩვენი, რომელშიც დავჯარიმდით კიდევ. არასასიამოვნო გასახსენებელია, მაგრამ მაინც. ეხლა კი არის ტაიმის მიწურულ ძრო, რომ სრული ტემპით ამოძრავდეს. დავძარით კანადელები, დავჯარით, მე თვითონ ჩვენი. არასწორი მხრით დაწოვებოდა ჩვენი სამი ნომერი ლევან ჩელაჩავა, საფად გაგვითამაშეს, სამი ერთზე გავიდნენ და სავარაუდოდ ლელოს გაგვიტანენ, ტეილორ პერისი ლელოს ავტორი, აი ესე სწრაფად ისარგებლეს ამ სიტუაციით. ძალიან ყოჩაღად თამაშობს ფილმეკი, რომელიც სწრაფად ათამაშებს, არ აყოვნებს ბურთს და აი ამის ამანაც განაპირობა, რომ ესე მალე მივიღეთ ლელო, ვერ გადაეწყო საქართველოს ნაკრები. ძალიან სამწუხაროა, თუმცა ეს უნდა იყოს ჩვენთვის გაკვეთილი. უნდა ვაღიარო ის, რომ ვერანაირ უბრალოდ ვერ მივხვდი რა მოხდა. ის, რომ ჩვენი შერკინება აწვებოდა, ეს იმას არის. საფათ გაგვითამაშა ბურთი. ეს თავისთავად ცხადია, მაგრამ საფათ საიდან გაათამაშა? გაათამაშა იქიდან, რომ ჩვენ შერკინებაში უპირატესობა ჰქონდა და ვაწვებოდი და სრულიად აშკარად ყოველ შემთხვევაში აქედან დანახული კადრი ჩანდა ის, რომ კანადელები უნდა დაეჯარიმებინათ, იმიტომ რომ მათი უკანაკაძე უკვე ფეხზე იყო წამომდგარი. ამასობას მოყვა რა, ამასობას საჭმა მიანიშნა, რომ თურმე ჩვენები გვერდით შევიდნენ. გვერდიდან შევიდნენ და დაგვაჯარიმა. ყველაფერი ამას მოყვა ის რაც მოყვა. სიმართლე გითხრათ, გაუგებარი და ტეილორ პარისი ლელოს ავტორი კიდევ ერთხელ კასტრის მორაგბე გახოთ, საფრანგეთის ტოპ 14-ში ასპარეზობს. ისე რომ მის კლასში ეჭვი არ უნდა შევიტანოთ. ყველა ვერ მოხდებოდა ის კასტრის შემადგენლობაში. გარდასახვა ამჯერად არაზუსტი არის, ვერ მოახერხეს და ვერ გაიტანეს კანადელებმა და მხოლოდ 5 ქულა გაქვითეს ამ შეტევიდან. აი განმეორებით მომენტი, ფილმეკმა გაათამაშა, აიყვანა რამდენიმე კაცი წინიარა თავდაპირველად, შემდეგ ძალიან გრძელი და სწრაფი პასი გაუშვა და სადაც უკვე მისი თანაგუნდელები იყვნენ რიცხობრივ უპირატესობაში. ეს გასაგებია, მაგრამ ჩემთვის კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რაც მანამდე მოხდა. შერკინებაში მოხდა და გაუგებარიც გარკვეულწილად. ну რაც მოხდა მოხდა ანგარიში უკვე დაფიქსირებული არის ტაბლოზე 16 დროა ჩვენ წინ ვარტაიმი დასაცრუს უაკლოვდება ჩვენმა დაკიდეს მაღალი ბურთი რაზეც ძალიან ყოჩაღად ითამაშა ლაიმსტერტმა ლავ ფილმეკი გამოიტანა მორკინალებზე კარგად დაუხტა ჯაბა ბრეგვაძე და ვიტო კოლელიშვილი ეხლა შიგნით შეიტანა 22-ში და მოედანში დაარტყა პარფრიმ სადაც ლაშა ხმალაძე მისი ვიდაეუფლა და მაღალი აბრაგანი აწია ლაშამ.
მიყვება ბექაბიცაძე, თუმცა მაღალ ბურთებზე ძალიან კარგები არიან კანადელები. ამჯერად კირან ჰირნი იყო ეს მორაგბე, ვინც ბურთია იყო და ეხლა უკვე ჩვენ დავაჯარებით. ჩავარდნენ კანადელები, რაკში არ შეიძლება ესე ჩავარდა, უნდა დადგე ფეხზე და ისე შეეცადო საკუთარი მორაგბის, საკუთარი თანაგუნდელის დაცვას. შესაბამისად დაჯარიმდნენ და ეხლა კარგი შესაძლებლობა რომ აუტში გადავიდნენ. ალბათ, მეც მაგის იმედი მაქვს რომ მაგით ვითამაშოთ. მიუხედავად იმისა, რომ ტაიმი დასასრულს უახლოვდება, მეც მგონია, რომ აუტში გადატანეს და კანადელებმა უნდა იგრძნონ ის ძალა, რომელიც კი ჩვენ შეგვიძლია დაუპირისპირდეს. მაგრამ რა გადაწყვეტილებას იღებს ამასობაში კაპიტანი? კარებში უტყავენ ჩვენებს. სამი წუთი არის დარჩენილი, რომ საჯმა განუცხადა ჩვენ მორაგბეებს და შესაბამისად ალბათ ამანაც განაპირობა გადაწყვეტილება, მოკლედ კარში უტყავთ. დამაჯერებლობისთვის რა თქმა უნდა არანაირად არ გვაწყენდა 19-8-ზე გავსულიყავით შესვენებაზე, თუმცა ცოტა აქტიური თამაშიც ნამდვილად გულს მოფხანდა მაყურებელს. გამოასწორა აშკარად თამაში კანადამ, ბურთი იგდო ხელს, რაც ყველაზე მთავარია რაგბიში. როდესაც გაქვს ბურთი და უტევ, ყოველთვის ამას რაღაც შედეგი მოჰყვება. შესაბამისად ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს რომ დაუმალოთ ბურთი ჩვენ ვაკონტროლოთ და აი როგორც დავინახეთ პირველ ტაიმში, როდესაც ჩვენ გვაქვს ბურთი, მარტივად ვახერხებთ გოლების მოპოვებას. უკვე მეორე დავჯერიმდით, თანაც ყველაზე ცუდად თვალში რაც მხდება. ამჯერად არაზუსტია სოსამართლე. ცუდად თვალში რაც მხდება, ის რომ შეტინება ვეღარ დავაკონტროლებ. და ორჯერ დავჯერიმდით ჩვენ შეტინებაში. ხო? არ ვიცი ეს ვისი ბრალია, რისი ბრალია, ამას გასაკთანში გაარკვევენ რა თქმა უნდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ფაქტი გახლავთ უკვე. ამასობაში მოედანზე დასაბრუნებლად ემზადება ლუკას რამბალო. 6 ნომერი. პირველი ბურთი რატო დავაგდეთ ძირს? ამას სოსო მათიაშვილი განსაკუთრებული არ შეუქმნია, თუმცა ცოტა დრო დაიკარგეთ. დავარჭით ფეხით, ისევ მოედანში ვტოვებ ჩვენს. ჰირნიმ გადააწოდა ფილმექს. კანადელებს გადაწყვეტილია DTH Wandermeer-ვე ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო მორაგბე კანადელების შემადგენლობაში, თუმცა კარგად გაუმკლავდით ამჯერად. ლივეთ. ისეთი მცველი უდგას მას დავით კაჭარავას სახით, რომ რთული იქნება მისთვის დღეს დავარდება ამასობაში. ბურთიც ჩავიგდეთ ხელში და ლობჟანიძემ გამოიტანა მოდებაზე არაზუსტი გადაცემა. უკან დავიხიეთ ბექაბიცაძე. ბექაბიცაძე როგორც ყოველთვის, თითქმის როგორც ყოველთვის აღარხეთ ხოლმე უპირატესობის მოპოვება და ამასობაში მოხდარა შერკინება დაინიშნება კანადელების საზარგებლო კლუბში. ჩვენ სხვათ შორის მარჯვენაფთა იყო შესაძლებლად გადასარევად გამოიყურებოდა მარცხენასთან შედარებით. მარცხენაში რიცხობრივი უპირატესობა დაცვაში ჰქონდათ კანადელებს განსხვავებით ჩვენგან. ისინი იყვნენ 4-ნი, ჩვენ ვიყავით 2-ნი. ბექაბიცაძე კაცი. ბექაბიცაძე მირჩება მაჩის დასრულებას. ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო გახლავთ დღეს პირველი ნახევრის მერე ჩვენ შემატკენილებაში. სამი ეპიზოდი იყო, როდესაც ბექა დაეუფლა ბურთს და სამივე ჯერ მოახერხა უპირატესობის მოპოვება შეტევაში. ეს ცოტა არ გახლავთ ნამდვილად. ფილმაკმა შეაგდო ბურთი, კანადელებმა სასრაფოდ გამოიტანეს. ფილმაკმა გადაიკიდა მაღალი ბურთი, რომელსაც დაეუფლეს ჩვენ კერძოდ ბექაბიცაძე. ბექაბიცაძე და ჩვენი აბურთი მივიდა იქ ბურთის გასახმალაზე. ხმალაძე, რადგან ჩათრეულია ლობჟანიძე. არიაშულს გამოუტანა ბურთი. ისევ არ არის 9 ნომერი და ამჯერად ლომიძე მივიდა. დახმარებას ითხოვს, რადგან თავად აპირებს შეტევას. იქვე რაკთან ახლოს დაარტყა. მოკლედ ერთმის მერე ვაცხოვს უპირებენ უკვე თამაშის ჩართვას ბექაბიცაძე ისევ. ბექაბიცაძემ ცოტა წაიწია წინ და უკან ახაზი ჩაერთო ჩვენების თამაში. კაჭი მოახერხა და ინვალია დავით კაჭარავა ამ მომენტში.
ძალიან კარგად შეუტია, გადაკვეთა უპირატესობის ხაზი ლობჟანიძე, მარცხნივ შეუტია გრძელი პასი. გიორგი ნემსაძე დაეუფლა ფურს და მას გულ გადაწოდა ლაშას. ლაშა მერტი მეორე მეტოქე მოიგერია და ისევ ჩვენებია კონტროლებენ გულ. უახლოვდებით უკვე 22 მეტრიან ზონას. კოტიკო მიკაუტაძე პირველი დარტყმის მერე დატოვა ისევ ბურთი და მარჯვენა ფთაზე სრული შემადგენლობით, სრული უკანა ხაზის შემადგენლობით მინდოდა მეთქვა. ისევ აგრძელებს ჩეტევას დათო კაჭარავა მიაყენა ისევ ერთი დარტყმა და ისევ მოახერხა 2-3 მეტრი თუკან დაწევა, მაგრამ ცოტა არ იყოს და პრაგმატულია მიშანარიაშვილი. მიშანარიაშვილმა და ეხა უკვე ისევ შეიცვალა შეტევის მიმართულება. მარჯვნივ ამჯერად სოსო მათიაშვილი ჩაერთო. ძრუმოძრაობა და შიგნით შევიდა. მიხმარება საჭირო, კარგად გადაყარეს ძალიან კანადელებმა ჩვენი რაკი და თუმცა მაინც მოახერხეთ და დავიტოვეთ ბურთი. გადავრჩით, იმიტომ რომ პირველი დამხმარე რაკში ძალიან კარგად მოაცილეს. შეიყვანეს ნემსაძე კარგად ასევე, გადაკვეთა მან უპირატესობის ხაზი. ბურთი გამოვარდა რაკიდან, ისევ ჩვენია. ისევ ბეკაპიცაძე იყო შეტევაში. მარცხენაზე შიგნით შეატრიალა ბურთი და ცოტა არ იყოს და საშიში კი გაყდათ ეს შიგნით შეატრიალებული ბურთი, იმიტომ რომ კანადელები უკვე მზად იყვნენ ყველაფრისთვის. მოდებაზე მოახერხა რამოდენიმე მეტრი წინწაცება და ბურთის დატოვება თავის მხარეს, მაგრამ ძალიან ბანალურად უტევთ რაღაც. არაორდინალური გადაწყვეტილება იქნებოდა საჭირო და მიშიკო იღებდა ამას ოფაში. ნარიაშვილს დავარდა, თუმცა დამახსოვრებული ჰქონდა უპირატესობა. საც 13 ნომერი DTH ვანდერმერვე იყო თამაშ გარემ მდგომარეობაში და ამის გამო დაჯარიმდნენ კანადელები. მიუხედავად იმისა, რომ დრო დამთავრებული არის პირველი ტაიმის, აბსოლუტური საშუალება გვაქვს იმისათვის, რომ აუჩი გადატანის შემთხვევაში თამაში გაგრძელდება. კი, ახალი წესების შესახებ მოახსენოთ მაყურებელს. ლაშა ზუსტად აუჩი გადააკეთა. ახალი წესებით იმ შემთხვევაში, თუ დრო გასული არის, მაგრამ გუნდი მიიღებს ჯარიმას, მას შეუძლია რომ ეს ჯარიმა გადაიტანოს აუჩში. ადრე ძველი წესებით ეს არ იყო შესაძლებელი და თამაში გაგრძელდება. რა თქმა უნდა. ლაშამ გადასარევად ითამაშა ამ ეპიზოდში. აი ახლა უკეთესი პლაცდარმი პირველ ტაიმში, მე მგონი, არც კი ჰქონია შესაძლებლად. და კარგი შესაძლებლობაა ჩვენთვის ეს იქნება. დიდი ფსიქოლოგიური უპირატესობა მეორე ტაიმისთვის, თუ მოახერხებთ და ტაიმის მიწურულს უკვე დრო გასულზე გავიტანთ ლევოს. კანადელებმა გადასარევად გვანახეს ის, თუ რა შეუძლიათ 5-7 მეტრიანი აუჩი თამაშის დროს. გახსოვთ ალბათ ის 5-7 წუთი, როდესაც მასიურად გვიტევდნენ. ახლა კი ჩვენი დრო დადგა. ამ საქმეში ჩვენ როგორც ყოველთვის ვარგოდით. პირველი გადასარევი იყო B7-ზე კაცზე ბურკებული ბურთი და ლაშა ფეხზეა და გამოლია, ასე დაიძახა საჯმა. ჩახსნა ჯაბა ბრეგვაძემ და მიიწევს ჩვენი მოლი წინ. მიიწევს საკმაოდ კარგად. 5 მეტრიაში ვართ უკვე. ცოტა თუ მოუნაცვლოთ, ეხლა მარჯვენა მარცხენა მხარეს ჩვენ უკვე ჩაგდით მოედანში. კარგად წავედით და დამიცება ლაღია და ლელო. ლელო გავიტანეთ მეორე ტაიმის მიწურულს. ბრავო საქართველოს ნაკრები, აი ასეთი თამაში იყო საჭირო. გიორგი ნემსაძეს აქვს ბურთი ხელში, სავარაუდოდ მან გაიტანა ლელო. ეგრეთ წოდებული მამაპაპური ხერხით, რომელშიც ხუთიანი გვიწერია და როგორც წესი კანდაკანი არ გამოგვიყენებია, ეხლა განმეორებაზე დაყავ. გიორგი ნემსაძეს დასრულებული ეს შეტევა, რაკი იქნა, მოლივი იქნა შეკრული იდეალურად. პირველი ის, რომ მეშდეკაძე იქნა ბურთი აგებული და იქ მოგებული და ამან გარკვეული წილი უპირატესობა შეგიქმნა იმისათვის, რომ შეტევა გაგეხორციელებინა და მერე უკვე თქვენ თვითონ მიადევნოთ ყოველგვარი კომენტარის გარეშე თავი. აი ევან ოლმსტედი ცდილობდა, რომ ეხა რაღაცნაირად ხელი შეეშალა ნემსაძისთვის. შემდეგ ძალიან კარგად ითამაშა და ყოჩაღად აქ ნემსაძემ იქ ჩაუწვნენ თითქოს მას და ხელი შეუშალეს უკვე დამიწებაში, მაგრამ მას ეს არ გასჭიროებია. ძალიან გამოცდილია გიორგი ნემსაძე და ძალიან ძლიერი ფიზიკურად. რეალიზაციის გატანის შემთხვევაში პირველი ტაიმი დასრულდება 23-8 და რაც საკმაოდ სოლიდური უპირატესობას მოგვცემთ, ყველაფერი წესრიგში გახლავთ. გადაცდა უკვე ძირითად დროს, 45 წუთი მიმდინარეობს. ძალიან კარგი რამ მოხდა ჩვენთვის. გარდასახვა ზუსტია, დასრულდა პირველი ტაიმი 23-8. ჩვენ ცოტა ხნით შევისვენებთ და სულ მალე დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ამერიკაში კანადის წინააღმდეგ, ორი კანადაში და რაც შეეხება აი ამ პირველ შეხვედრებს, რომელიც გავმართეთ ჩვენ 2009-10 წლებში, გვიჭირდა ძალიან დიდი ანგარიშით წავაგეთ. პირველი შეხვედრა საერთოდ 42-10 დავთმეთ
კანადასთან და ნელ-ნელ აი წლების განმავლობაში იქიდან გამომდინარე რომ ძალიან სწრაფად პროგრესირებს საქართველოს ნაკრები არათუ დაეწია არამედ გადაასწრო კიდევაც კანადასთან პირველად მოხდა წელს ივნისში როდესაც გასვლაზე კანადაში კალგარიში საქართველოს ნაკრებმა ძალიან ძიმე კლიმატურ პირობებში პირობების თანხლებით დაამარცხა კანადა 13-0 ეხლა კი კარგი შესაძლებლობა რომ კიდე უფრო გავზარდოთ ეს ურთიერთშეხვედრების ბალანსი დღევანდელ შეხვედრაში კიდე უფრო დიდი ანგარიში და დამაჯერებლად გავიმარჯოთ რაც უდაოდ ნამდვილად ერთი აგური იქნება დადებული ჩვენი ნაკრების დასარგებლოდ და იმ გზაზე რომელსაც ქვია გზა 6-ერისკენ გზა დიდი ათეულისკენ და საერთოდ პირველი ეშელონის გუნდებისკენ უკვე თამამად და ღიად საუბრობენ იმაზე რომ საქართველოს მორაგბეთა ნაკრები არის ყველაზე სწრაფად მზარდი სარაგბოერი მსოფლიოში რაც რა თქმა უნდა უდიდეს სიხარულს გვანიჭებს როგორც ჩვენს ასევე ჩვენ ასევე ქართულ მაყურებელს სანდრო შენი აზრი მინდა გავაგრძელო იმის თაობაზე ჩვენ ახლა ფაქტიურად კანადა სთან გავდივართ იმ ეტაპს რომელიც რუმინელებთან უკვე გავიარეთ კი ზუსტად გავიარეთ რუმინელებთან თამაში 15-12 წლის წინ დიდი ზეიმი იყო და ესეც იყო რუმინელები ძალიან მაღალ დონეზე თამაშობდნენ მაშინ აღმოჩნდა თუ კი ვინმე აკაკუნებდა ხუთიერის თასზე მეექვსე დამატებას ეს იყო რა თქმა უნდა რუმინეთი ეხლა ზუსტად მაგ ეტაპს გავდივართ კანადელებს გეტყვით იმასაც რომ კანადელებს ყველა მსოფლიო თასზე აქვს აბსოლუტურად თამაშები რომელზეც აქამდე გვეყურებია აბა სოფოს პირველ დაკიდებული ბურთი და მიშანარია შვილი გაყლავთ ზუსტად ისე ძალიან აქტიურად და თამამად დაიწყეთ შეხვედრა გავიდა ბურთი ხმალაძეზე დაბალი დაარტყა ხმალაძემ და მოხვდა კანადელს შესაბამისად ბურთიც მათ ჩაუვარდათ აქტიურია კირან ჰირნი რომელიც ეხლა უჭირავს ვიტო კოლერიშვილს უნდოდა რომ არ დაეშვა მიწას ყოველ შემთხვევაში შეაყოვნა ის რითიც მოვიგეთ ჩვენ დრო და დაალაგდა ჩვენი ხაზი და კიდევ ერთი კარგი ბოჭვა ქართველი მორაგბეების შესრულებით და დავაჯარიმეთ კიდევაც. ბრავო, ეს არის ბწყინვალე თამაში პირველ რიგში ვიტო კოლელიშვილის, რომელსაც ეს ჩვევია, ეს არის მისი სტილი და ამითიც არის ძალიან ძლიერი, რომ ბურთიან მოთამაშეს, ანუ შემტევს იჭერს მაღლა, არ აძლევს მას მიწაზე წასვლის შესაძლებლობას, რაც დროს აგებინებს მის გუნდს დაცვას და სწორედ ასე მოხდა ეხლაც. გამეორებით შემდეგ უკვე ძალიან კარგი იყო ბიწაძე, რომელმაც ასევე შემტევი ბოჭვა გააკეთა და საბოლოოდ დავაჯარიმეთ. ეს ერთი და მეორე უკვე მნიშვნელოვანი მომენტი, რაც მაგ ეპიზოდში ხდება, რომ ბურთი არის ჩაჭიდებული, ანუ ბურთი სამოღებაზე არის ორიენტირებული. ეს უკვე მაღალ კლასს მიუთითებს. ამასობაში ჩვენებმა გადაიტანეს აუჩი ბურთი და 22 მეტრიან ზოლთან მოვიწყვეთ საკმაოდ კარგი პლასდარმი იმისათვის, რომ შეუტიოთ. პირველ ტაიმზე თუ დავილაპარაკებთ, ის 15-წუთიანი მონაკვეთი იყო, როდესაც კანადელებს მიეცათ საშუალება სადღაც 25 წუთიდან. გამოემსხვერპინათ თავისი დადებითი ნაწილი, მაგრამ ამაზე უკვე მოგვიანებით ჩვენებმა მოიგეს ბურთი გადასარები იყო ამ შემთხვევაში. ბუკა მოახერხა ის, რომ შევიდა უკვე 22 მეტრიან ზონაში, ვასკოლობჩანიძემ გამოიტანა და კოტიკო მიკაუტაძემ გვერდზე დაარტყა. აი ცოტა სრაფა თუ კარგი იქნებოდა ბიწაძე მას მოახერხა რამოდენიმე მეტრის მოგება და ისევ დაგვიანდა ბურთის გამოტანა. უკვე 22-ში ვართ, გავიდა ბურთი ამჯერად მიკაუტაძეზე კვლავ. კარგად დაუხტრენ მიკაუტაძეს და ოდნა უკანაც კი გადმოაგდეს. ხმალაძე დააქნია თვითონ შეტყდა. ეს ყველაზე კარგი გამოსავალი იყო იმ სიტუაციაში, რომელშიც ახლა იყო ხმალაძე, იმიტომ რომ ფაქტიურად დაკეტილი იყო. მოლის გვერდზე მოახერხა ვასკოლობჩანიძემ გარკვეული წილი უპირატესობის მოპოვება და ჯაბა ბრეგვაძე მას მოახერხა თავისიანების დახმარებით. რამოდენიმე მეტრის მოგება და მიშანარია შვილი იყო ამ შემთხვევაში. ძალიან კარგი. უახლოვდებით უკვე კანადელების ბლელოს ქუჩება სულ რაღაც 10-12 მეტრი. ისევ შერკინების მოთამაშეები თამაშობენ რაკთან ახლოს. გამოვიდა ბურთი ხმალაძე, შეიყვანა მოდებაძე, თუმცა ძალიან კარგად დაუხტრენ მოდებაძეს, მაგრამ ჩვენთვის ასიკეთო ის არის, რომ უპირატესობა გვაქვს, იმიტომ რომ ოფსაიდში არიან კანადელები. ლობჟანიძე, კოტიკო მიკაუტაძე მოახერხა რამოდენიმე მეტრი წინ წაწევა. ცოტა თუ მოუმატებს ვიტო კოტოკოლელიშვილი, ვიტომ გადააწოდა სოსო. სოსო მათიაშვილი მიიწევს ბურთიანად, წინ თუ არ გადავიდა აუჩში და მოხდა ის, რომ რადგან ბურთი დაიხურა, საჭმა დაგვიბრუნა ის ჯარიმა, რომელიც გვეკუთვნოდა. კი, იმის გამო კი კარგად დახტნენ ძალიან მოდებაძეს, მაგრამ წინ იყვნენ ხაზის წინ, ანუ თამაშგარეში და ამის გამო დაჯარიმდნენ. აი ეს ჟესტი სწორედ ამაზე მიუთითებს, როდესაც მოგვიანებით. ნუ გაგიკვირდება ძვირფასო ტელემაყურებლებო, ის რომ ზოგიერთ ეპიზოდებში ჩვენები საკმაოდ პრაგმატულები არიან და არც ის გაგიკვირდეთ, ეხლა კარებში რო არტყავენ. რატო? იმიტომ რომ ერთი კვირის თავზე გველოდება ძალიან მნიშვნელოვანი თამაში და ამის სცენარის მიბჯენილი მთელი ჩვენი ყურადღება მე
შემადგენლობაში მაგ საქართველოსა და უელსს შორის ნაკრების თამაში გითხარით იმის თაობაზე რომ ჩვენ არც არასოდეს უელსელებს არ შევხვედრივართ და ისტორია ცარიელი ფურცლიდან დაიწყება თანაც არც ის დაგავიწყოთ რომ მილენიუმზე ამ რაგბის მეკაში ჩატარდება ეს მატჩი და მთელი ჩვენი ყურადღება გადატანილი იქით არის ეს დღევანდელი მატჩი ძალიან კარგი ასე თქვა სატესტო მატჩი გახლავთ და თან ისიც უნდა ვთქვათ რომ როგორც წესი საქართველოს ნაკრებს ნოემბრის პირველი ტესტი ყოველთვის უჭირს და დღევანდელ შეხვედრაში ჯერჯერობით ამაზე საუბარიც არ არის იმიტომ რომ დამაჯერებლად ვიგებთ და ესე მეთოდურად წინ და წინ მივდივართ ნახოთ ნუ მოვლენებს არ გავასწრებთ წინ მაგრამ კარგად გამოიყურებიან ნამდვილად ჩვენი ბიჭები და კანადელების უპირატესობა ის არის რომ როგორც შენახსენე ერთი კვირის ითამაშოს უკვე მაურებთან და როგორი გუნდთან ახალ ზელანდიელ მაურებს ძალიან მაღალ დონის გუნდთან ამასობაში სოსომატიესის მიერაც შესაძლებლობა და დათმა გადასარევად გამოიყენა ანგარიში კიდე უფრო დაწინაურდით და ანგარიში გახდა 26-8 დამაჯერებლობა არაკლია ნამდვილად ჩვენ დღევანდელ თამაშს და მე კიდე მრჩება იშტაბეშტილება რომ ჩვენები რაღაც რაღაცებს მალავენ უელსის თამაშის წინ. პირველი რაც მნიშვნელოვანი თემა არის ის რომ აუჩი გამოიყურებიან ძალიან დამაჯერებლად ჩვენები. შერკინებაზე ლაპარაკი არ არის. რა თქმა უნდა ის ეპიზოდი სულაც არ მაქვს გადალობაში როდესაც აქ მარცხენა ფთაზე ჩვენ მოედანზე რო დაგვაჯარიმა საჭმა ის რისთვის დაგვაჯარიმა ჩვენთვის გაუგებრად რჩება. ეხლა თამაშობს ძალიან კარგია ლომიძე ამ მომენტში მოიგო ბურთი და წინას წაიწია მოიპოვა რამდენიმე მეტრიანი უპირატესობა. შეტანილი ბურთი აუცილებლად მოედანში უნდა იქნას დარტყმული. ასეც იქცევა ლაშა ხმალაძე. საინტერესოა როგორ ჩავხურავთ. საინტერესოა ძალიან აუცილებელიც კი არის ამაზე ყურადღების მიიტევნება და კანადელები შეძდნენ პატიცემული კოუმ პირდაპირ აუჩი გადაიტანა ბურთი რაც ის მაუწყებელიც არის თქვენს გადასარევად. ძალიან კარგად ითამაშა ხმალაძემ და შესაბამისად იგივე ვერ გააკეთა. კანადელების 14 ნომერი ბროქსტოლერი გახლდათ ეს რომელმაც ვერ გადაიტანა. ანუ ვერ ჩააგდო ბურთი მოედანში. Okay, that's fine. We'll go there. ჯაბაპრეკვაძე ემზადება აბუტის მოსაწოდებლად. Okay. ძირითად წერტილები თქვენს გადასარევად მოგხსენებათ, მაგრამ საკმაოდ მრავალფეროვნები არიან ჩვენები აუტში თამაშის დროს. ხან კოტი კომიკაუტაძეზეა, ხან გიორგი ბიზნესაძეზე, ახლაც კოტი კომიკაუტაძე იქნება. გადაცემული ბურთი და ლაშა გადაკიდა ფასს. ოდებაძეზე ისევ ნახოთ შეძლებს თუ არა და თუ აიღებს. ცოტა დააკდა ძალიან მოდებაძეს იმისათვის რომ რიმეიკი მოეწყო პირველიდან ხევრის. ოღონ მარცხენა ფასზე. ეს არის კარგად შემუშავებული კომბინაცია, რომელზეც ბევრი იმუშავეს დარწმუნებული ვარ ჩვენ ამ ორაგბებმა და ცდილობენ რომ ხშირად გააკეთონ, იმიტომ რომ მეორე დაკეთებს აგერ უკვე ხმალაძე იგივე რაც გააკეთა პირველი სიტუაციაც იყო ისეთი კანადელები ძალიან წინ იყვნენ ამოსული დაცვის სათამაშო. იმისაც რომ ჩვენებს არ გაეთამაშებინათ ბურთი და სწორედ ამიტომ განაცხადა ლაშა მაფაკა დაფრის შესრულება. ამასობაში დერეფაში დავჯარო. მოთამაშეზე ვითამაშეთ ჰაერში. ეს არ შეიძლება, როდესაც კაცი აწეულია, იმას უნდა დააცადო ჩამოსვლა მიწაზე. აი ეს ჟესტი სწორედ ამას აღნიშნავს, რომ ჰაერში ვითამაშეთ, შევეცადეთ მის შებოჭვას ჰაერში და დავჯარიმდით. გადაიტანენ ახლა კანადელები ბურცაუჩში. არა უშოთ კანადელებს დერეფანში თამაშის დროს არა მე რამდენადაც მახსოვს ისინი ყველა დერეფანს გაუმკლავდნენ და ჩვენ მათ დერეფანი ჯერ არც ერთი არ მოგვიგია. კი, კარგად გამოიყურებოდნენ. კარგად გამოიყურებოდნენ ასევე კანადელები მაორისთანაც პირველ ორ აუცო არ ჩავთვლით. შემდეგ უკვე სტაბილურად თამაშობდნენ და ერთ-ერთი მთავარი ფიგურა დერეფანში არის ტაილერ არდრონი 8 ნომერი კანადელების რომელზეც უკვე ვისაუბრე. და როგორც ჩანს ძალიან გამოცდილი რეი ბარკვილი, რომელიც როგორც მოგახსენეთ 37 წლის გახლავთ. ეხლა ომსტედი აწიეს, თუმცა შემაქებამ აწყინა მომდენ. არა ისე მათკენა. არასწორი მოწოდება თუ არ ვწდებ. არა ისე მათკენა აქვს საცხელი გასვლელი. აა, შერკინება არის. ჩვენი არის, იმიტომ რომ არასწორი მოწოდება. დიახ. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ ვაკონტროლოთ მუდმივად ბურთი. კი, ნამდვილად თავის მხარეს შემოაგდო ახლა ბურთის კონტროლი საიდან იწყება ყველამ გადასარევად იცით სტატიკური პოზიციები და ყოველ შემთხვევაში ყველაზე მეტი შანსი იქიდან რომ ბურთი გააკონტროლო სტატიკური პოზიციებიდან და ჩვენი როდ მუშაობდა შერკინება პირველ ტაიმში მიუხედავად იმისა რომ ორჯერ შერკინებაში დავჯარიმდი და რაც ძალიანაც რომ დავწაბო გონება არ მახსენდება
ამასობაში ვასკოლობჯანიძე მონახა ხრელი ბოლის გვერდზე შეუტია. მოიგო რამოდენიმე მეტრი, მიშკონარია შულმა გამოიტანა ბურთი. ლაშა ლომიძე შეტევაში. მივიწევ წინ, ჩქარა თუ გამოიტანა ბურთი, ლაშა ხბალაძე ჩქარა გამოიტანა ბურთი. ბექაბიცაძე კარგი იყო ამ მომენტში, წამოდგომა სცადა, თუმცა შემდეგ იქვე ჩადო ბურთი. მარჯვნივ გაათამაშა შიგნით შებრუნებული მათიაშვილის კარგი ჩანაფიქრი იყო, მაგრამ ხელი ჩაგვირტყეს. ნახოთ ახლა გვერდით საჭდა უნდა გაისაუბროს და უნდა გაარკვიოს იყო ეს თუ არა განზრახ ჩარტმა ხელის. Tu ganzrach iko daajarimeben tu ara mashin am shemtkhovashi sherkineba ikneba ase gadaqvetes bochvis dros kheli moukhda kanadel moragves da tsin gadavarda matgan shesabamisa chveni sherkineba ikneba როდესაც ამ ზონაში ვიყოფებით და თანაც შერკინება ჩვენია უნდა ველოდო თუ აქედან უკულოდ არ უნდა გავიდე ნუ ეს ძალიან ოსტატურად გააკეთა ნამდვილად ვერ დააჯარიმებდი ამის გამო თუ არც ეს გახდათ კირან ჰირნი, ვერ დააჯარიმებდი ისე გაშალახ. არა, ეს გახდათ ტეილორ პარისი. და გადაარჩინა ამ მომენტში თავის გუნდი, მაგრამ წვავედ ვითარდებოდა ძალიან შეტევა მათ 22-თან. ერთი სიტყვა TPC რაგბის სერია დაიწყო და პირველი მატჩის მაყურებლები ახლა ჩვენ გახლავართ ხუთი ჯორი დაიწყო თელ ევროპაში ამასობაში შერკინებაში მიუაცაკი ცერკინებაში მიუაცაკი და ახლა რამისაც მონაყავს საჯი უპირატესობა გვაქვს როგორც იქნა უპირატესობა მოგვანიჭა და მარცხენათან ვითარდება მოვლენები ძალიან კარგია შარიკაძე უკანარი გადმოვარდნილი შეიძლებოდა ახლა რომ გაეგზელებინა მაგრამ გააჩერა იმიტომ რომ ჩვენი მხრიდანაც წინ გადავარდა რომ არ გადავარდნილიყო ჩვენი მხრიდან ბურთი გააგზელებინებ და მოდებაძეს თამაში რამდენად ეფექტურია მოდებაძე ამ ახალ პოზიციაზე. კიდე ერთხელ გაგახსენებთ იმას, რომ მოდებაძე ფულბეკი გახლავდა. მთელი თავის ცხოვრება ძალიან ახალგაზრდა ბიჭია. 21 წლის მემგონი ახლა ხდება. და ბოლო თამაშზე საქართველოს ხუთი ლელო მაგაი დიდაჩი გაიტანა ხუთი ლელო, რაც მართლაც რომ ბოლოს წინადოში. ბოლოს წინადოში. ის რომ მირიან მოდებაძე ძალიან საინტერესო მოთამაშე არის ეს ამაში ჩვენ ზაფხულში გადასარევად დავწუნდით როდესაც 20-იანთა მსოფლიო ჩემპიონატზე იღებდა მონაწილეობას მაგრამ ესე დამაჯერებლად გძნობს თავს ისე დამაჯერებლად გძნობს დღევანდელ თამაში თავს რომ ნუ როგითხრათ გულზე ვარდივით მეფინება ამასობაში მიშკონ არიაშვილს სულიან აბსოლუტურად დამსახურებულად მიშკო იმსახურებს ნავთი მიშკონ არიაშვილი გადასარევი იყო ის როგორც ყოველთვის ძალიან საიმედო იყო სოფლიოს ერთ-ერთი საუკეთესო ბურჯი მონპელიეს შეუცვლელი პირველი ნომერი მიხელ ნარიაშვილი ასეიშვილი გამოგზანდა ბატონებო არანაკლები ბურჯი ამასობაში ჩვენებმა მოიგეს დერეფანი და დაეუფნენ ბურჯს მოდი დავაყენეთ მივიწევთ ნელ-ნელა კარისკენ უკვე 15-იანში ვარ და ეხლა ჩაიქცა მოლი ლობჟანიძეა ბურჯით მოლის გვერდზე იქვე აიტანცა ჩილაჩავა Браво, Леванчилачава. Классика გამოჩდა ამ შეტევაში. გადასარევი სათამაშო ალბო გამოავლინა ახლა ლევანჩილაჩავა, როდესაც ყველა ელოდა ბურთის გატანას ლევანმა. დაინახა რომ იქ მოლის გვერდზე არავინ არ ყარაულობდა იმ დერეფანს და შვენივრად ისარგებლა. წინვალე თამაში, მართლაც რომ კარგი ხედვა გამოავლინა და ეს არის მე ეს ასე ვუწოდე აი ეს სტილს, როდესაც მორაგვე რაკიდან ბურთი პაროს, ეს მამუკა გორგოძის ჩვენი ლეგენდარული მორაგვის სტილი, რომელსაც არაერთხელ გაუნებივრები ვართ ასეთი ლელოებით. აი ესე არავინ არელოდა, რომ ჩილაჩავა ბურთს აიღებდა, ყველა იყურებოდა ხაზზე და ამ დროს სწორედ იხელთა მომენტი. აი დააკვირდით სათამაშო ალღო სად გამოავლინა ლევან ჩილაჩავა? გადასარევი სათამაშო ალღო. წინვალე. ყველა ელოდებოდა გაგზელებას, ან ერთ ფთაზე, ან მეორე ფთაზე, მაგრამ დასასრული როგორი იყო? თან ლობჟანიძემაც ძალიან მახვილგონივრულად იქ თითქოს ხელები შეყო რაკში ბურთის გატანას აპირებდა და ამასობაში გააკეთა ეს ყველაფერი ჩილაჩავა. მაშ ასე ეს არის ჩვენი მესამე ლელო და დამაჯერებლად მივიწევთ წინ და ანგარიშის სხვაობა იზრდება და მე დიდი იმედი მაქვს რომ დღევანდელ შეხვედრაში დაფიქსირდება რეკორდული ანგარიში ჩვენსა და საქართველოს დაპირისპირებებს. მე კიდე დიდი იმედი მაქვს იმის რომ გიორგი ჩხაიძე რომელსაც 97 ტესტი აქვს საქართველოს ეროვნულ ნაკრებში ნათამაშები 98-ს შეასრულებს დღეს და გამოჩნდა კიდევაც მოედანზე გიორგი ჩხაიძე რომელიც 98-ს გამოდის ეროვნული მაისურით მოედანზე კოტიკო მიქაუტაძე სულის კოტიკოსაც ნამდვილად იმსა კოტიკოს ნამდვილად იმსახურებს და ის დაუღალავი იყო მთელი თამაშის განმავლობაში სულ რაღაც ორი მატჩი ორი ოფიციალური ტესტი აშორებს გიორგი ჩხაიძეს დღეიდან უკვე ამიერიდან ასკებს შეგახსენებთ რომ ორი ცენტურიონი ყავს ანუ ორი მორაგბე ვისაც ასი კეპი აქვს მოხვეჭილი პირველი ეს გახდათ მერაბ გვირიკაშვილი ვინც მოიპოვა ვინც გადააბიჯა ამ ზღვარს და მეორე დავით კაჭარავა
Dato Kacharova დღეს თამაშობს 113 მატჩს სხვათაშორის. 113 მატჩს, ნუ ეს თავისთავად ყველაფერზე მეტყველება. Და იმასაც მოგახსენებთ, რომ სოფლიოში 50 მორაგბეც კი არ არის, ვისაც 100 კეპი აქვს მოხვეჭილი საკუთარი ნაკრების შემადგენლობაში, ასე რომ ეს ძალიან დიდი პატივია ქართული რაგბისთვის. ჯეისონ ლენარდი იყო სხვათაშორის ინგლისელების პირველი ხაზები, რომელიც სოფლიო ჩემპიონიც გახდა, მაშინ ერთადერთი გახდა ინგლისელების სოფლიო ჩემპიონები, ის პირველმა მოახერხა. Амасобаше аути моугет канадელებს. Первиц პირველმა მოახერხა 100-ათა კლუბში შესვლა. ლობჟანიძე ბრეგვაძეს გაუტანა. კარგია ბრეგვაძე ძალიან ამოუხტა სამკაც და ვერაჩერებენ. ლევან ჩილაჩევა მიყვებოდა რომელმაც მოახერხა ის რომ პურტი გაანტაბსუფლა და მარჯვენა ფრთა. კარგია კოშაძე კარგი კონტაქტი იყო დარჩა მოედაში. ოფლოუდიც მოახერხა წინვალე მიყოლა ბიწაძის. ლობჟანიძე მარცხნივ გაიტანა. ხო ასე ისვილი ძალიან კარგი იყო. მარცხენა ფრთაზე გვინდოდა მაგრამ ისე მარჯვენა ფრთა ავირჩიეთ შესაძლებლად გიორგი ნემცაძის გადაწოდებული პურტი შიგნით შევიდა ბეკაპიცაძე რომელიც გითხარით კიდევაც რომ პირველ ტაიმის განმავლობაში ერთ-ერთი საუკეთესო იყო და დავჯარიმდი ბატონო დავჯარიმდი თამაშობაში ბურთიანმა პურტი ბოჭავმა ხელი არ გაუშვა და არ გადაგორდა ამასაც შეგახსენებთ რომ აუცილებელია როდესაც ბოჭვას შეასრულებ გაუშვა ხელი შებოჭილ მორაგბეს და გაეცალო იმ სიტუაციას ანუ ამ შემთხვევაში რაქს გადავიდა ბურთი აუჩი და ძალიან სწრაფად დაგვაბრუნეს უბრალოდ სწრაფად დაუბრუნდით ჩვენ ნახევარზე სხვა შორის ძალიან კარგად დაარწეს ახლა კანადელებმა ბურთი ძალიან კარგი ფერნი იყო მე მგონი ვინც გადაიტანა აუჩი ბურთი აუტის ხასთან ძალიან ახლოს იყო ეს ჯარიმა მაგრამ მოახერხა ის რომ 1.50 მეტრის მოგება მოახერხა კიდევაც კანადელთა შემადგენლობაში არის ცვლილებები ახლა 9-9-ია როა ესეთი შეცვლილებები არა 1 და 3 იქნება მოახერხეთ ის რომ ცენტრალურ ზონაში დავხუროთ კანადელების შეტევა წინ ისიც მოახერხეთ რომ საცემული არდრონი რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აქტიური გახდა კანადელებში ისიც გავკოჭეთ და კანადელები მარჯვენა ფრთაზე ძლობენ მოუპირატესობას მოპოვებას მაგრამ ჯერჯერობით ჩვენები ახერხებენ იმას რომ ჩვენი რაც იცავენ თავს კი და სტრაფად აწევთ ხას ამ სტრაფში ნაფი აწევის დროს დავჯარიმდით იმიტომ რომ თამაში გარაში ვიყავი და ისევ ძალიან სტრაფად გავითამაშეს და სამწუხაროდ გაუშვებიო. სამწუხაროდ ძალიან საფათოდ თამაშობ 9 ნომერი ფილმეკი და ყურადღებით უნდა ვიყოთ. ეს არის უკვე მეორე ლელო, როდესაც ასეთი ლელო გაგვიტანეს, ასეთ სტილში გაგვიტანეს, ანუ 9 ნომერმა გაათამაშა სტრაფად. დიდი ყურადღება საჭირო. DTH Wandermerwe კანადელების ვარსკვლავი ლელოს ავტორი. აი იქვე გაათამაშა და წავიდა. ნუ სწორად ითამაშა ამ შემთხვევაში ჯაბა ბრეგვაძემ, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში ის ყვითელბა რაც მიიღებ და უკან დაიხია, მაგრამ შევსება ამ შემთხვევაში ვიც მინც ის ვინც მის უკან იდგა, იმას უნდა ეთამაშა, თუმცა ვეღარ მო და ეს ყველაფერი. ვერ დაიჭირა სამწუხარო სოსომათიაშუმა DTH Wandermerwe, რომელიც ძალიან სტრაფია. ესეც მეორე ლელო. კანადელებმა ისიც მოახერხეს რომ ამ ლელოს რეალიზაციაც მიაყოლოს ჩვენ შემადგენლობაში, ჩვენი გუნდის შემადგენლობაში კი ცვლილებები გახლავთ. ცვლილებები გახლავთ ბასე სოსო ბეკოშვილი შემოვიდა 8 სამ ნომერზე ამ შემთხვევაში სოსო ბეკოშვილი ბურჯი გახდა პოზიციაზე და ჯაბა ბრეგვაძეც გამოცვალეს, ახან ჯაბა ბრეგვაძე გამოცვალეს, ესე იგი შალვა მამუკაშვილიც იქნება მოედანზე. ლევან ჩილაჩევაც გამოცვლილი. კი, ლევან თელი პირველი ხაზი შეიცვალა და არანაკლებ ძლიერი მორაგბეები შემოვიდნენ. სათითაო ჩამოთვალო შალვა მამუკაშვილი, პირველ რიგში ეს იყო კახა ასეიშვილი, შემდეგ შალვა მამუკაშვილი და სოსო ბეკოშვილი. ძლიერად შეცვალეთ პირველი ხაზი. მაღალი დარტყმით განაახლა თამაში სოსო მათიაშვილმა. 22-დან ხელით მოაქვს კანადელებს, კარგად დაუხვდა ლომიძე. აი ისევ ფილმეკი მარცხნივ მოკლებ ფრთაზე გაათამაშა და პარისს ათამაშებს. უნდა გადაგვეყვანა ამ მომენტში კარგი იქნებოდა, თუმცა რჩება ბურთი თამაში და კიდევ ერთი დარტყმა ხელდახელ მოაქვს კანადელებს. აი ხა ურტყავენ და დაუფარეთ და შანსია რომ არიგი ლევო გავიტანოთ. ერაფშარიკაძე აიღო და გაიტანა ლევო. ბრავო. ბრავო ერაფშარიკაძე. წინვალე თამაში მისი შესრულებით. მეორე დაისაჯნენ კანადელები იმისათვის რომ თავის სიღრმიდან დაიწყეს შეტევის და დააპირეს პროცესორო შეტევის სამოწყება მერე გამოცავალი ვერ ნახეთა ფეხი თუდუდად გადაეკიდებინათ ბურთი და აქ უნაკლო იყო მერაფშარიკაძე ნელოს უპასუხეთ ნელოთი და საერთოდ ქულას გულათი უკვე ქულით პასუხობ წინვალეთ თამაშობენ დღეს ჩვენი მორაგბეები განსაკუთრებით შეტევაში
Իդև էրտխալ խազգավուսով իմ թեմաս, ռոմ, չույնի դղեվանդելի թամաշի կախլատ, նուպ նոյմբրիս տես տեպշի, ռոմեց ացետոն դեպա, թիպիսի ռյակբի սերիա, խասուսով ավամ թեմասատ, ախալի կաղպորում է բուլիարի կոնտրակտի թիպիսի ստան Հիպիս իրակպիս սերի իս պիրուել մաչս տամաշով դա պիրուելի մաչիս տույս դամաջերը պլոպա նամ դույլ ատարակլի է, դու արջերը դա տաբլոզի շեկատ է դոզտատ պրամետր ումենից մալև է որմոցատ գադա իկսևա։ Վիդեո Մոգ եղսեն է պատ դղես էրտերտի պիրուելի մաչի կախլավտ, բկա ամտես սերի իտան, ռոմելիս թել սոպլիոշի իմարտեպա, թել սոպլիոշ կերա, Եվրոպաշի իմարտեպա, ու ամրավի կատսարավի մաչի իմարտեպա դղես, էրտմանը չեղթտոբիան All Blacks դա ու ամրավիկ, ավստրանիել է պիում, սամխրտապրիկ էլ է իրլանդիել է տանտամաշովում, ակ է դան գամոմ դինարը, այսկի դեվիս էպիզոտիվ ուսկի գանմե որևիտ ռոգորի մոբիլիզեբուլի խոշարիքած է, ջեր բուրդի դահապարակ, արգատ դայինախա մոյի գոգատուսարև ատես մուցի, դա թիտոնում է մուախերխա պեղզ է դատ գոմալաշա լոմից է, լոմից է տկոյլատի էր ագուարը, Վասկա լոմջանից է մահուչի գադայի տանամբորդը, ստիլով դա կողու ամբորդիս դա ուպրեմաց Վիտոմ, ձալիան կարգատի թամաշատղե ունդալ շեխոյդրաշի, դա ատքման ունդա դրողուլի է միսի դասույն է բա, իմիտովրոմ ծին դիդի մաչի գվելոդ է բա, մորիկ շաբաց ուղելցից ծին աղդեք դա ավուցիլ է բելիարոմ Վիտո իխոս ճանձը։ Համասովաշի գայիտան ես խազեք, անադել է պատա դա արդպայուն ես կիրան հիրնս։ Իրան հիրի ուկո մեր ամդեն ես սիլով, չէ նի ուկանը կարսիս կարգու է ուասմակրամ, նու ամդենի խանի վերակարգայութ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 յ Հոլոբաշի իս էպիզոտ է բիրոտուսատ ծխրանոմերի ախերխեպ դա սրապիկա դամաշապիս խարձ է, չույնի ու դալելով է բաս ու պրոսորոտ միսի պարտնյորեպի, ամշեն տխոշի կանադելեպի ու նակլոյի ունեն։ Ամոց ուրես բոլոմ դե ձալիան Հոգստոլերս աղար գասճերու է բիալ է լուզգատանը դա ստորետ իզգախլավ դամտխնելու։ Հաց եղլա կոլազ է մնիշնոլովանի արիս չույնտույս, չույնտույս իսարի ալբատ կոլազ է մնիշնոլովանի դացուաշ տամաշի, մես ամեն խազի դան անցխրանոմրի դան վիղացաս հավուցին լբլատ կոնտրոլի ունդա դայեց ասեպինա իմ շեմ տխովազ Ուելցելև ես կանադելև է առարիան, մոգ եղսենև ուելցելև Եվրոպել զելանդի էլև սատ, սորետ իմիտո ուծոտ է պեն Եվրոպել զելանդի էլև սորետ իմիտո խավտմոնատ լոլիրով մատի թամաշիս կլասին ու ձալիան մաղալիադը Հելի ունդա գավուշոտ եղլադը պտխիլատ ունդա ույխոտ որ է դա գաջարի մեմս գավուշոս կիտեղաց դա ոտզդա որջից նեղշի ունդա մովակցի ունդա ու ակցեղ կիտեղաց արգի բոչոյբի շեղասրումց ունդա այդ ուլոտ կանատելեպը պեխիտ գայի Արա, արդամաշով են, պեխիտ իմտորով դիդի անգարիշի թագև են դա խելդախել առապրիտար ունդա գամովուշվատ ոտզդա որի դան, ջերջերովիտ կարգ բոչվեպ սուասրուլ եպ, մագրամ էխլա որի էրձ է, իսև բուրդի այիղով վիլմ եկ մա Աման թու գայի առակ, մաշին ունդա ճանգ
ეს ძალიან ისეთი პოზიცია იყო მან ელემენტარულად ვერანაირად ვერ უნდა გაევლო. კანადელები ისევ შეტევაში არიან, მაგრამ ძალიან ხოჩაღი იყო კალენაძეიშვილი. არა კალენაძეიშვილი ნებსაძე იყო. ლობჟანიძე წავიდა მარჯვენა ფრთაზე დააქნია. გაიარა რამდენიმე მეტრი, მაგრამ ამასობაში რაღაც ხდება მძიმე ტრავმა, როგორც ჩანს საჯმა გააჩერა. არა ექიმიც გაიქცა. ექიმიც იძულებული იყო რომ გაქცეულიყო მოედნიდან, რომელიც კანადელ მორაგბეს ერთ-ერთ მორაგბეს ყურნალობდა. თუ არ ვწდები, ეს გაყლავთ ქერან ჰერნი, რომელიც ყველაზე აქტიური მორაგბე გაყლავთ, უკანა ხაზელია და მეტრა 92 არის სიმაღლეში. კი, ასეთ დროს, როდესაც ასე ჩერდება ხოლმე თამაში, შემდეგ გუნდს, ანუ ჩვენ გვერგება ბურთის შერკინებით, ანუ თამაში განახლდება შერკინებით, რაც ნამდვილად არ არის ურიგო ჩვენთვის. თუმცა ისეთი კარგი დინამიკა იყო, რომ შეიძლებოდა რომ კარგად განვითარებულიყო და წარმატებითაც დასრულებულიყო ჩვენთვის ეს შერკინება. ამასობაში ვასკო ლობჟანიძე ტოვებს მოედანს და მრავალნაცადი გიორგი ბეგაძე გამოვიდა მოედანზე, რომელსაც რახაკებებზე იყო ლაპარაკი. ძალიან დიდი გამოცდილებით უკვე. 60-მდე დააკდება მხოლოდ ერთი თამაში, 59 ტიტულები გამოდის ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში. გიორგი ბეგაძე, ბატონებო და ქალბატონებო, 21 ნომრით. კარგ ფორმაში არის ძალიან გიორგი ბეგაძე, კარგად უძღვება თამაშს, როდესაც იმ შემთხვევაში, როდესაც ის შემოდის ხოლმე ცვლილებაზე და აი ამ ხრევაც საინტერესოა, ახალ სიცოცხლეს, როგორ ახალ სიცოცხლეს შეძენს ის გუნდს. ნახოთ, გიორგი ბეგაძე სწორედ ის შეაგორებს ამ შერკინებაში და განახლებული პირველი ხაზით დავდგებით. ეს ერთი და მეორე ძალიან მაინტერესებს, ორი უკანა ხაზელი გადაგვჭა თადარიგში, რეზო ჯინჭველაძე და გიორგი კვესელაძე. კვესელაძეს არ უთამაშია ჯენერალურ ნაკრებში. საინტერესოა დღეს თუ გამოიყვანენ მოედანზე პირველი ხაზი, როგორიც იყო ისეთივეა, არა მარტო პირველი ხაზი შერკინება ფლიანად საქართველოს ეროვნული ნაკრების, საჯის ლოიალობას ბჭყალებში გაუსვავ ხაზ და მეც აღარაფერს მოგახდები. დანარჩენი თქვენს გადასარევად ხედავ. თავარია ესეთი ლოიალური არ იყოს უელსთან, ხოლო კანადელებთან ავიტან. საინტერესო ფაქტს მოგახსენებთ, ერთ გიორგი კვესელაძე, რომელიც უკვე ბატონვანიაზმა მოგახსენათ 23 ნომრით, ის მისი დებიუტი იქნება დღევანდელ შეხვედრაში და გარდა ამისა, რომ დებიუტი იქნება და პირველ მარშს გამართავს, მისი დაბადების დღეც არის და ასე რომ ძალიან მნიშვნელოვან თარიღს დაემთხვა დღევანდელი. ეს ჰეიგისთვის უნდა გვეთქვა ახლა რამე. იცის დარწმუნებული ვარ, იცის და მართლაც რომ მე პირადად ერთი სული მაქვს, როდის გამოვა ის მოედანზე, ძალიან კარგი მორაგბე გახლავთ პერსპექტიული. 20 წლამდე მსოფლიო ჩემპიონატზე მან დაამტკიცა ის, რომ ის იმსახურებს ეროვნულ ნაკრებში თამაშს. ამასობაში კი მივატრე და დავჩაგრე და დავაჯარე. ვალდებული გახდა, არა თუ იძულებული, ვალდებული გახდა და ჯერო სხვა გადაწყვეტილება ვერანაირად ვერ მიიღებდა. არსად არ ჩქარობს ბეგაძე, გადააწოდა ბურთი ხმალაძეს და გადაწყვეტს სწორედ ხმალაძე მერაბ შარიქაძესთან ერთად, თუ როგორ უნდა მოიქცეს აუტისკენ. რა თქმაო. უმიზნებს და ნახოთ. შერკინება უკვე გამორიგლელოს. შერკინება უკვე გადასარევ კონდიციაში არის, ეს ფაქტია. ეხლა უკვე აუძე ვარჯიშიც კარგი იქნებოდა და იქიდან უკვე თამაშის გაგრძელებაზე. ამას ყოველგვარი ირონიის გარეშე ვლაპარაკობ იმ მიზნით, რა მიზანით ერთი კვირის თავზე გველოდება. არ უკვე შეთამაშებულები იქნებიან ბიჭები კარგ კონდიციაში და დარწმუნებული ვარ რომ იდეალურ ფორმაში დაუპირისპირდებით უელსის ნაკრებს. ამასობაში სამწუხაროდ ვერ მოვიგეთ აუტი, ხელი შეგუშალეს კანადელებმა. თუმცა ხიფათი მაინც ნარჩუნდება მათ ნახევარზე. აი ეს პირველი შემთხვევა გახლავთ, როდესაც ჩვენ ვერ მოახერხეთ დერეფნის მოგება. აგვიწიეს კაცი, როგორც წესი ამ ზონაში არ წევენ ხოლმე დამცავი გუნდები, დამცველი გუნდები კაც, მაგრამ იმდენად შეეშინდათ ჩვენი მოლის, რომ სადეს აი გარისკეს ყოველ შემთხვევაში და გაუმართლდათ ეს რისკიც. ეხლა კი შერკინებით განახლდება. ხო, აქ უკვე რისკი 0-მდე დადეს, შერკინება არ აქვს მნიშვნელობა, ვისია შერკინება. თუ სწრაფად მოახერხეს კანადელებმა მომენტალურად ამ ბურთის გამოტანა, თუ გააჩერეს შერკინებაში ბურთი, შიშობ რო იგივე შედეგს მიიღებენ, რასაც მანამდე ღებულობდნენ. შეიძლება უარესიც. კიდევ ერთხელ მოგახსენებთ იმას, რომ დღეს თელი საღამო სარაგბო საღამო არის თელ სოფლიოში, იმიტომ რომ უმეტესობაც სოფლიოს საუკეთესო გუნდების ევროპაში გახლავთ ჩამობზანებული ტესტ სერიებისთვის.
და აქ ადრე მიწოლისთვის დაგვაჯარა. არა, არა, მხოლოდ ადრე, არამედ შიგნიჩი არასწორად ვაწებოდი ჩვენი პირველი ნომერი, როგორც აღნიშნა საჯმა, აწებოდა პატივს და ასევე ჩვენი კახა ასეიშვილი აწებოდა შიგნით და ამის გამო დაგვაჯარა. Ben Whitehouse-ი გახლავთ უელსელი მსაჯი კიდევ ერთხელ შეგახსენებ. სამჯერ დავჯარიმდი ჩვენ დღევანდელ თამაშში შერკინებაში ეს ყურა სულ ცოტა ყურაცაღები თემა მაინც არის სულ ცოტა ვიცახით როგორ შერკინებაში ყველაფერი წესრიგში გვაქვსო მაგრამ კანადელებთან სამჯერ დაჯარიმება ცოტა არ გახლავთ ხელით მოაქვს ხარა დარჩენიათ კანადელებს და წინვალე ბოჭვა ორმაგი ბოჭვა დაახვედრეთ მოკლეფთაზე წინვალე თამაშობს ასევე მათი ცხრა ნომერი ფილმეკი მთელი თამაშია ჩვენმა მოახერხეს დაცვის ხაზის დალაგება მარჯვენაფთაზე გაიტანეს კანადელებმა ბურთი მარჯვენაფთაზე გადადებული გილმორი ცდილობდა ოპერაციის მოპოვებას მაგრამ გააკრეს ხალიჩაძე მწვანე ხალიჩაძე მაკის დაცკებზე მოასწრეს კანადელები. ახლა კი ხელით არის წამოსაღები ეს ბურთი. ოსო მათიაშვილი თავად გადაწყვიტა, შემდეგ გადასაღები გადაწყვეტილება მიიღო, ცოტა მოკლე უნდა დაეკიდა სოცოც, იმიტომ რომ შემხედრ გამოქცეული ჰარტფრი მოახერხა ამ ბურთის დაუფლება. ძლიერი დარტყმული იყო, მოკლეფთაზე გვითამაშებენ კანადელები, საღიბათო შეტევა ვანდერმერვე. ძრუმოძრაობები ჩიგნით შემოვიდა, მაგრამ დაზღვევაზე კარგი იყო მირიან მოდებაძე. ვეხი მივარტი და შეიძლება ახლა ამ ბურთზე დაწევა. სოცომატიაშვილი დაამიცა არ ვიცი ვიდეო რეფერი ეხა ვიდეო რეფერიზე უნდა დაირკვეს ეს ყველაფერი და არც კი ითხოვს მსაჯი ვიდეო რეფერის არც ერთი და არც გვერდითი მსაჯი არადა სასურველი კი იქნებოდა რო კიდე ერთხელ გადაემოწმებინა კი როგორც იქნება ვიდეო რეფერიზე დაითანხმეს საინტერესო იქნება თქვენთან ერთად ჩვენს ვიქნებოთ. იმიტომ რომ მეც არა ვარ პირადად სიმართლე კითხვა დაწუნებული. ძალიან ლამაზ ნახტომში მე მომეჩვენა რომ და ყოველ შემთხვევაში დამიწება იყო უბრალოდ ეხლა აქ მთავარი ის არის გადაკვეთა თუ არა ბურთმა დამიწებამდე მოედრის ფარგლებს. სასურველს რეალურად ხო არ ასახებს ანდრო. ნახოთ. სოსო მათიაშვილმა გააკეთა ეს ყველაფერი გამოვარდნილი ბურთი აიღო ფეხით გადაიკიდა თავად მიყვა და ძალიან მალე გავიგებთ იყო თუ არა ეს მელო. ძალიან აქტიურია სოსო მათიაშვილი მთელი თამაშის განმავლობაში თბილისის აკადემიის აღზრდილი და აეხლა გამართება ჰაერში. ხას არ უნდა შეეხოს შეგახსენებთ ბურთი. თუ ხას შეეხო. ლელოა! ბრავო. არ ვიცი ჯერ ოფიციალური გადაწყვეტილება არ არის, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვს და რთული მისაღები ახლა ვიდეო რეფერის. თითქოს ასწრებს სოსო მათიაშვილი დამიწებას იქამდე სანამ ბურთი შეეხება ხას. ნახტომი შეასრულა სოსო მათიაშვილმა. აი მაგ ნახტომის გულისთვის ეკუთვნის და ნახოთ აი ახლა მიიღებს გადაწყვეტილებას მსაჯი. ვიდეო რეფერისთან გასაუბრების შემდეგ. ვიდეო რეფერის თაობაზე მოგახსენებთ, ვინც ამდება ვიდეო რეფერი გახლავთ ჰენესი, ჰენესი უელსი. ასეთ შეკითხვას უსვამ. არის თუ არა ლელო და დაუდასტურა ვიდეო რეფერიმ რომ ლელოა და სოსო მათიაშვილის მეორე ლელო. ულამაზეს ნახტომში. ბრავო. სოსო მათიაშვილმა ხათაშორის ძირითად შემადგენლობაში დღეს პირველად დაიწყო თამაში იგი აკადემიის აღზრდა. და ორი ლელო. ულამაზეს აბსოლუტურად გაამართლა შეიძლება თქვა. აბსოლუტურად გაამართლა ყველა თავის ფუნქცია. დარწმუნებული ვარ რომ ღირსეული შემცვლელი გამოუჩნდება მერაბ კვირიკაშვილს. ნუ საოცრება გააკეთა მათიაშვილმა. აი ეს არის კარგი მაგალითი თუ როგორ დაგიფასდება გარჯა და შრომა და მონდომება თუ აი ესე გააკეთებს და ასე მოიქცევი როგორც სოსო მათიაშვილი მართლაც რომ ბოლომდე ყველანაირი შესაძლებლობა გამოიყენა და საბოლოოდ დაამიწა ეს ბურთი ფაქტიურად მილიმეტრებში მოახერხა ყველა ბრავო ბრავო ეს არის ძალიან ლამაზი ლელო და რთული შესაძლებლობა და ძალიან რთული და ალხოც რა თქმა უნდა შესაძამისი ჭირდებოდა იმიტომ რომ გადახტომის გარეშე აქ არაფერი არ იცრებოდა ну ერთი სიტყვით ყველაფერი იყო შესრულებული გადასარევა დამაჯერებლობა ანგარიშ ისედაც არ აკლდა 45-22-ა და ძალიან რთული დარტყმის წინაშე რეალიზაცია მაქვს კედოლობაში ყველა არ მომეჩვენა რომ იყო ლევო ძალიან კარგი ევან ლემსტერმა ნომერმა 5-მა დატოვა ამასობაში კანადელთა შემადგენლობა ვარცხნილობით გამორჩეულმა ეს და პირველი ხაზელი რეი ბარქველი გვანან ერთმანეთს რეზი ჯინჭველაშვილი შემოვიდა ამასობაში. სავარაუდოდ ლაშახმალაძე შეცვის კი ლაშახმალაძე და სოსო მათიაშვილი გაიტანა.
გაიტანა მათიაშვილმა ურთულეს. ერთ-ერთი მთავარი პრეტენდენტი არის მატჩის საუკეთესო მოთამაშედ გახდომის. მე მგონი ამ დარტყმის მეგრე პრეტენზიები უკვე ჩამოიშალა და მოედანზე მიხილავ ყველას, ვინ დარჩა უკვე სათადარიგო და სკამზე. 57-22 ძალიან გაიზარდა სხვაობა კანადასა და საქართველოს ნაკრებებს შორის. დაკიდებული ბურთის შემდეგ კანადელებს დარჩათ და ფილ მეკმა გაიტანა ხაზზე, მორკინალებმა დაარტყეს ჯერჯერობით. აი ეხლა გავიდა უკვე ბურთი ხაზზე. სიღრმეში სწრაფად ათამაშებენ. კვლავ ფილ მეკი შეცვალა შეტევის მიმართულებას, სწრაფად წამოვიდა ტეილორ პერისი, თუმცა კარგადაც დაუხვდნენ მას. ისე ფილ მეკი, პარფრი, მორკინალები და კარგად აუწიეთ, უკანაც დავახევინოთ. და ჯარიმა. და დააჯარიმეს კანადელები გვერდიდან შესვლის გამო რაგში. მოგეხსენებათ, სწორი მხრიდან უნდა შეხვიდეს. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე ჩვენი ნაკრების თამაში, რაც თვალში მომხვდა დღევანდელ თამაში, ის რომ ისინი კიდევ უფრო ხშირად, ეს ადრედაც ყოფილა მართალია, მაგრამ კიდევ უფრო ხშირად ახერხებენ თამაშის დროს ორმაგ შებოჭვის მოწყობას, რომელიც ყველაზე საიმედო შებოჭვაა. ძალიან მნიშვნელოვანი, ეს მნიშვნელოვანია დაცვისთვის. აუცილებლად, აუცილებლად. ახალ კლასზე მეტყველებს ეს არის კარგი მაგალითი იმისა, რომ საქართველოს ნაკრები მუდმივად ყოველწლიურად იზრდება. და კიდე დავამატებდი ამ ეპიზოდს, ამ ორმაგი შებოჭვის შემდეგ მათ კარგად აქვთ ორგანიზებული შემდეგი დაზღვევა. ანუ შემდეგ კაცზე ბურთის გადაწოდების შემთხვევაში მათ ყავთ უკვე აყვანილი პარტნიორი. სწრაფად ჩამოვაგდეთ ამასობაში ბურთი და ჯინჭველში მა ისევ პატარაზე გადაგიდა კაჭარავა. არა, აიღეს, მოასწრეს კანადელებმა 9 ნომერმა, ისევ სწრაფად გაათამაშა და მარჯვრივ გაათამაშა უკვე კაილ ბაილის გადასცა ბურთი. გატანის დროს წინ დაუვარდა და ჩვენების არის ფეხი მიუკარით, მაგრამ ვერ დაეწევა ამას ვერავინ და დაგვიბრუნდება შეკინება. გადასარევია, გადასარევია. რამდენჯერაც ფილმმა კი მოახერხა სწრაფად გაეთამაშებინა ჯარიმის მერებული, იმდენჯერ ძალიან დიდი ყიფათის წინაშე აღმოუჩნდი. ესეც აკურატღებო თემაა, რა თქმა უნდა, უელსელებთან მატჩის წინ. ერთი სიტყვით, თამაში დასასრულს უახლოვდება, 5 წუთი გარჩება პირველი მატჩის დასრულებამდე. ანგარიში გახლავთ 57-22 ჩვენი ნაკრების ძალიან დამაჯერებელი თამაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ერთ კვირაში ჩვენ რაც გველის ყველაზე მნიშვნელოვანი თამაში გველის ტიპისი სერიის, რაგბის სერიის სამმატჩიანი შეხვედრებიდან, სერიიდან, რომელიც გაიმართება უელსში, კარდიფში, მილენიუმის სტადიონზე. სადაც დაუპირისპირდებით ევროპელ ზელანდიელებს. ანუ უელს შერკინება მოიგეს ჩვენებმა. გიორგი არჩხაროს ბურთის გამოტანას ფეხი მოახერხეს, მაგრამ ჩვენია ბურთი. ჯინჭველაშვილი შარიკაძე წავიდა ძალიან კარგად გას ფეხზე. 20-ში კი შევაღწიეთ. გიორგი თვითონ შევიდა. ახერხა, მაგრამ პასის გადაკეთება უკვე აღარ მოახერხა. მოლის გვერდზე უნდოდა რომ პასი გაიგზელებინა და ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ ვერ მოახერხა. ამასობაში კანადელებმაც ვერ მოახერხეს პასების სერიის აწყობა. რათაც დაუვარდათ და ისევ შერკინება იქნება ჩვენ. და გიორგი კვესელაძე. გიორგი კვესელაძე შემოდის იუბილარი, აი თქვენს ეკრანებზე სწორედ. გიორგი კვესელაძე გაყოფილია. რომლის პირველი მატჩი არის, მას ულოცავთ. პირველ რიგში დაბადების დღეს და ასევე პირველ მატჩს საქართველოს ეროვნულ ნაკრებში. ნახოთ როგორ გადანაწილდებიან მერაბ შარიკაძეს შეცვლის თუ კაჭარავას. კაჭარავა შეცვალა და 13 ნომრად გადავიდა მერაბ შარიკაძე, 12 ნომრად დადგება გიორგი კვესელაძე. მე თქვენთან ერთად აპლოდისმენტებით გავაცილებ. აი ასეთი ახალი თაობა მოდის საქართველოს ნაკრებში. დავთო კაჭარავას აპლოდისმენტებით გავაცილებდი ნამდვილად თქვენთან ერთად. ერთ-ერთი ყველაზე საიმედო ბუკა შარიკაძესთან ერთად ერთ-ერთ ყველაზე რთულ ზონას ყარაულობს ეს ორი ადამიანი დაწოჭ თამაშის დროს და შეტევაში არიან ძალიან მწვავე და ერთ-ერთი ყველაზე კარგი ტანდემი არის თუკი ვინმე არის გამორჩეული ტანდემებში საქართველოს ეროვნულ ნაკრებში და უკვე წლებია ეს გრძელდება. გილოცავთ, გილოცავთ, აი ესეთი შეძახილები გვესმის სტადიონზე. Ну, ბუნებრივია, გარკვეულწილად კვესელაძე. ეს ერთიანია, რა თქმა უნდა. ის ინფორმაციაც ალბათ უკვე გაშღერებული, რომ კვესელაძე, გიორგი კვესელაძე დღეს იუბილარი გახლავთ. და აუდიტორიამაც, რა თქმა უნდა, მიულოცა. ყმაყოფილმა აუდიტორიამ ხაზი უნდა გაუსვა. ყმაყოფილი აუდიტორია, ყმაყოფილი ვარ ჩვენ, ტელემაყურებლებიც.
და დამსწრ საზოგადოება ხო არის და არის დღეს ხვათაშორის სტადიონზე 25 30 32 000 მაყურებელი მოხვდა და ვისაც ძალიან დიდი მადლობა უნდა მოახსენოთ ესეთი ერთგული მხარდაჭერისათვის ეროვნული ნაკრები მიმართ დაინიშნა შერკინება შეაგდო გიორგი ბურთი და ჩვენება დაძრეს დაანჯერეს კარა ჩავარდა კანადელი პირველი ნომერი სადაც გახედვა არ უნდა არა რახან გამოსულია ბურთი ასე დროს არასდროს აღარ აჩერებს ხომ ემსაჯი და გამოვიტარეთ ბურთი კვესელაძე გადააწოდა კოშაძე უკუკაცრავად გადააწოდა მათიაშვილ შემდეგ მირიან მოდებაძე მიყვება მას მაგრამ ვერ აიღო ვერ აიღო მაგრამ ვაი კანადელების ბრალი 5 მეტრში დაინიშნება ეხა შერკინება ჩვენს საწარმოს ფაქტია რომ კანადელებმა შეიტანეს ეს ბურთი და იქიდან კიდე უფრო საინტერესო შეიძლება გამოდგეს გამოდგეს გაგრძელება იმიტომ რომ უკეთეს პოზიციას ერთ-ერთი საუკეთესო პოზიცია ამისათვის რომ სტატიკური მდგომარეობიდან დაიწყო შეტევა. შეტანილი ბურთი იყო, აქედან გამომდინარე იქნება შერკინება. კვესელაძის გრძელი პასი მათიაშვილზე და როგორ იდეალურად შეასრულა ეს ილეთი. კვესელაძე 12 ნომრის პოზიცია დაიკავა, 13-ზე გადავიდა ბუკა. ბუკა 12-ზე თამაშობს, 13-ზე თამაშობს, ეს ახალი თემა არ არის. კი, შარიკაძე 13 ნომერზე არის გადასული. საკუთარ გუნდში ორი აქში პროდეორში საფრანგეთში ასპარეზობს და იქ ხშირად თამაშობს ხომ 13-ზე, როგორ წესი უფრო ხშირად 13-ზე თამაშობს. ზულმოუთმენლად ველოდებით შერკინებას. აქ ველოდებით პირველში მიწოლას. და როგორც მინიმუმ უპირატესობის მოპოვებას. მოახერხა კანადელებმა დადგომა. ჯერ ვერ დაძრეს ჩვენება, მაგრამ ეხლა კი უწია. წამოდგა ორივე ხარე, ანუ ორივე პირველი ხაზი წამოდგა ფეხზე. ალბათ განმეორებით შერკინება დაინიშნება. ვაგრძელებთ მატჩს, თამაშ დათარებამდე რჩება 5. უკვე შეიძლება გარკვეული რეზუმირების გაკეთება მთელი მატჩის, მთელი მატჩი იყო. ძალიან დამაჯერებელი ჩვენი ნაკრებიდან ხრიდან ჩატარებული ალბათ არის რაღაც ელემენტები რომელიც აუცილებლად დასახვეწია და ეს ერთი მხრივ დადებითიც არის ანუ დადებითი რომ დავინახოთ ყურადღება უნდა მივაქციოთ რომ მეორე თამაშზე ასეთ შეცდომები აღარ დაუშვათ პირველ რიგში სწრაფი თამაშისას ეს ინდივიდუალური ოსტატობის ხარჯზე თუმცა სწრაფად გათამაშებულ ბურთებზე უფრო ყურადღებით თამაში გმართებს მომავალში კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რაც კარგად ასახავს იმ ცოტა ხნის წინ გამოთქმულ აზრს რომ ძალიან სწრაფად ვითარდება საქართველოს ეროვნული ნაკრები მოგახსენებთ იმას რომ დინამო სტადიონზე კანადას დაუპირისპირდით აქამდე ორჯერ ერთხელ 2010 წელს და ხოლო მეორედ 2013 წელს 2010 წელს კანადა დაამარცხეთ 22-15 სულ რაღაც 7 ქულით 2013 წელს 19-15 4 ქულით და დღეს უგებთ 47-22-ს რაც ნუ მეტყველებს იმაზე რამდენად გაიზარდა ჩვენი ნაკრები რამდენად განვითარდა და ვერ ვიტყვით იმას რომ კანადა არ განაგრძობს განვითარებას თუმცა ბევრად უფრო სწრაფად ვაკეთებთ ამას ჩვენ. ესეა თუ ისეა ტიპის რაგბის სერია, ძალიან წარმატებული სტარტი, ტიპის რაგბის სერიის პირველი მატჩი ძალიან წარმატებული გამოდგა ჩვენი ნაკრებისათვის და ეს ჩვენებგა თავის დარხდება, თქვენს გადასარევად იცით, ხალხზე ზუსტად წამოწოლილი ამას ვერ მოახერხებდი, საკმაოდ კარგ სათამაშო კონდიციაში გონი რომ ხდებით უელსის ნაკრებს. ბოლო მატჩი ამ სერიის გამართება თბილისშივე, მიხელმეს სახელობის სტადიონზე, სადაც ერთმანეთს დაუპირისპირდებიან ჩვენი ეროვნული ნაკრები და ამერიკის შეერთებული შტატების ნაკრები, ვისაც უკვე გარანტირებულია ფათოშორის სოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობა. რა შეეხება იმას თუ რამდენად შეიძლება წაგვადგენს კანადასთან გამარჯვება 12-13 ადგილზე გახლავართ რეიტინგში, სოფლიო რეიტინგში ამ წუთისათვის, რადგან კანადა გახლავთ 24-ზე, ამით ჩვენ ქულები არ მოგვემატება იმდენად შორს არის, მაგრამ დამაჯერებლობისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იყო, იმისათვის რომ დამაჯერებლობა მოეპოვებინა საქართველოს ნაკრებს და კიდევ ერთხელ გეუბნებით განზომილება ჩვენი მთავარი გახლავთ უელსი. თუმცა შეცდომაში არავინ არ შეგიყვანოთ იმ ფაქტმა, რომ კანადა დღეს არის 24 ადგილზე საერთაშორისო რეიტინგში, ეს იქიდან არის გამოწვეული რომ კანადა მუდმივად ეთამაშება მასზე ძლიერ გუნდებს, მაგალითად ფიჯის, სამოას, ტონგას, იაპონიას, ავსტრალიის ანაკრებს, ასევე მაორი ოლბლექს და შესაბამისად აგებს. დაგავიწყდა საქართველოს ნაკრებს. ნუ საქართველოს ნაკრებს უკვე თავისთავად.
Черкинебаши დაუძარით. Георги Бегадзе გამოიტანა ბურთი. Чегуйқаунес ჯერჯერობით, თუმცა ძალიან ახლოს ვარტლელოსთან. Ჩალვა მამუკაშვილი. Თავადა იღებს სავარაუდოდ ბურთს. ეკაჩებინ არა დააწვინეს მიწაზე. Კახა ასეიშვილი, სწორედ მან აიღო ბურთი და ძალიან რთული იქნება მისი შეჩერება და მორიგი ლელო. Kaka ასე შვილის სტილში მას არაერთხელ აქვს ასეთი ლელოები და ესეც ბოლო ლურსმანი კანადელების კუბოში და ნაკეცხლები ფაქტიურად გადნენ, გახმნენ და დაიწნენ. Თუკი რამე რეკორდზე იყო სანდრო შენსპიერი და ლაპარაკი რეკორდი აღერ გახლავთ 52-22 აღარ აქვს მნიშვნელობა 30-ქულიანი სხვაობით კანადელებთან ეს სოლიდურზე სოლიდური გამარჯვება გახლავთ. Kaka ასე შვილი ამჟამად ბრივის პირველი ნომერი საფრანგეთის ელიტარულ ტოპ 14-ში ასპარეზობს. ისე კი კოჩების აღზრდილი და ჩემი თანაგუნდელი არაერთხელ გვითამაშია ერთად. ძალიან ძლიერია ფიზიკურად კახა ასეიშვილი. და ტექნიკური არსენალი საკმაოდ დახვეწა. საკმაოდ დახვეწა. ეს ერთ-ერთი საუკეთესო იყო შარშანდელი გათამაშების ტოპ 14-ის ლიგაში. ერთ-ერთი საუკეთესო. ჩვენს გვესმის ყველაფერი, ჩვენს გადასარევად გვესმის ის, რომ თამაში უკვე დასრულდა, 80 წუთი ამოილია, 52-22 და სოსო მათიაშვილს ეძლევა საშუალება, რომ 94-მდე აიყვანოს ანგარიში, თავის პირადი ანგარიში არ დამითვლია, მაგას კალკულატორი ჭირდება, თორე რა დათვლის, ორი ლელო ხო გაიტანა, გაიტანა რამდენი რეალიზაცია და რამდენი ჯარიმა, ეგ უკვე სტატისტიკოსებს მივანდოთ. ერთი ბუღალტერი კი დაგჭირდებოდა ეხა მაგის პირადი ანგარიში რომ გამოგვეძიებინა. სოსო ერთ-ერთი საუკეთესო. პრეტენდენტი უდაოდ მატჩი საუკეთესო. აბსოლუტურად შეიძლება იმის თქმა რომ სოსო მათიაშვილის სასტარტო შემადგენლობაში დაყენება გაამართლა, არა თუ გაამართლა, ერთ-ერთი საუკეთესო იყო თავის ნაკრებში. და გაიტანა მათიაშვილმა. აი 49-იანი წერტილი დღევანდელი მატჩი. 32-ქულიანი სხვაობა. ამდულად გამანადგურებელია დღევანდელი ანგარიში კანადისთვის. სად სათხوار გაუჩერდა 80 წუთი არ ხოცუფთა დრო არის. აჩვენე მე მგონი სულ ჯერჯერობით დარჩენილია ცოტა რამდენიმე წამი ისე ლომიძეზე დაკიდეს ბურთი. ლომიძე შეუცვლელია და ძალიან კარგ შეყვეტრას ატარებს დღეს წამოიღო და გამოიტანა ბურთი 22-დან. საუბედურო ჩვენ სტადიონზე ჯერ არ არის დამყარებული რაგბში მიღებული ტონი ანუ სირენა რომელიც თამაშის დამთავრებას აღნიშნავს. ერთხელ მაგას შეგვიყვანა შეხო. სოსო მათიაშვილი გახდა თუ არ ვწდები საუკეთესო მოთამაშე ყოველ შემთხვევაში. არა, სავარაუდოდ აცხადებენ მის გვარს როგორც რეალიზაციის გამტანეს. ბეგაძემ ახლა ეკითხება ახლა მსაჯს გავიდა თუ არა დრო, დაუდას თუ რამ საჯმა და ბეგაძე ახლა გადაიტანს ბურთს აუჩი და დასრულდება დღევანდელი შეხვედრა საქართველოს ნაკრების დამაჯერებელი გამარჯვებით 54-22. მე ულოცავ ქართველ ტელემაყურებელს და ულოცავ ქართველ მორაგბეს. თელ აუდიტორიას რა ინვალე გამარჯვებას. თელ ქართულ საერთო აუდიტორიას გილოცავ ქართულ ხალხს, დარწმუნებული ვარ შრომის უნარიანობა უახლოეს ერთ კვირაში თელ ქვეყანაში ამაღლებული იქნება, ამას ჭირდება გამარჯვებები ჩვენი ნაკრები. ესეც თქვენ. და ამით გვანებიურებს უკვე არაერთი წელია საქართველოს ეროვნული ნაკრები. იმიტომაც სარგებლობს ასეთი სიყვარულით ქართველი მაყურებლის მხრიდან. მე გადამეტებულ თავისკებაში ნუ ჩავამართმევ, მაგრამ გამისახელეს სპორტის სახეობა, რომელიც კრიბავს 35,000-იან აუდიტორიას მუდმივად საქართველოში, კრიბავს ერთადერთი რაგბი. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მომავალ შაბათს საქართველოს ნაკრები გამართავს შეხვედრას უელსის ნაკრების წინააღმდეგ, კარდიფში უელსის ტესტების, ნოემბრის ტესტების სერიას დაასრულებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან შეხვედრა, რომელიც გამართება მიხეილ მესკის სტადიონზე თბილისში. უკვე ორი კვირის თავზე დღეიდან. უკვე ორი კვირის თავზე და იმასაც გეთქვით, ვისაც ანუ რაგბი გიყვარდა, მოგწოთ ეს წადია, რომ ამხელ აუდიტორია ძალიან დიდი გახლავთ საქართველოში. ძალიან დიდი გახლავთ საქართველოსი სარაგბო აუდიტორია და გეთქვით იმის თაობაზეც, რომ დღეს დღევანდელი სარაგბო დღე ამით არ დამთავრებულა. დღევანდელი სარაგბო დღე, ანუ საღამო უკვე თამამად შეიძლება თქვას, რომ გრძელდება ევროპაში რამოდენიმე ძალიან საინტერესო მატჩი, უკვე იმართება პირველი მათგანი საქართველოს დროის მიხედვით იყო ის, რომელსაც თქვენ ადევნებით ახლა ამ წუთებში თვალს და აქედან გამომდინარე ჯერ კიდე გაქვთ შესაძლებლობა იმისი, რომ დღის საღამოს განმავლობაში იყინოთ ბევრი ინტერესო მაჩორის გამორჩეული გეთქვით კიდევაც დესერტის სახით იქნება შემონახული გამის 12 საათისთვის უბრალოდ 12-ს რომ დააკდება 15
Prangebi da upirispirde, zaten Zertmanis da upirispirde bian, Prangebi da. All Blacks'i memnuniyet kola, saintereso maçı ikriba, ama sobaşı auditoriyiz. Auditoriyiz, omakiyeni şezakiliz. Ponzes runde patrevandeli maçı, romelma zaliyen saintereso şkapetili badato ua pirada, çemze me pirada, ama kopile bizgan, no artmala ua memociyeb, ve ertelti digiti gulçematki uari uari I'm going to go to the next one.